საღამოში დობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრი პოლიტიკური ток-შოუ თემა განსხვავებული ფორმატით მე ნანა რობაკიძე ვარ. მოქალაქეთა ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, პრობლემების ადვოკატირება, თვითმართველობის მოხელეთა კომუნიკაციის გაუმჯობესება საზოგადოებასთან და სისტემური ანგარიშგება მასმედიის საშუალებით, ეს არის ჩვენი განცემის მიზანი და სწორედ აი ამ თემებთან მიმართებაში დღეს პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ ქუთაისის ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმართველობის ქონების მართვის სამსახურის უფროსი პაატა კლდიაშვილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა. და პირველივე შეკითხვა ეკონომიკური განვითარების სტრატეგია როგორია ქუთაისში და ასევე ტურისტების შემოდინება. მთავარი შეკითხვა დღევანდელი პირველი ბლოკის და შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ ჩამოშვით სხვა შეკითხვებს. ჩვენ დღეს გადაცემაში მოვიწვიეთ ასევე სტუმრები, რომლებსაც ექნებათ თითოეულ მათგანს შეკითხვა ბატონ პაატასთან და გადაცემის მეორე და მესამე ბლოკში უკვე შეუძლია ტელემაყურებელს შემოგვიერთდეს და მათთვის ასურველი შეკითხვა დასვან ან უბრალოდ მოსაზრება გააჟღერონ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ხელოვნანა, მიესალმები სტუდიის სტუმრებს, მიესალმები თქვენს ტელემაყურებელს და უპირველეს ყოვლისა მადლობთ რომ მოგვიწვიეთ და მოგვეცით საშუალება რომ ინფორმაცია ჩვენი საქმიანობის შესახებ საზოგადოებას მიმოწოდოთ თქვენი ეთერის მეშვეობით. უპირველეს ყოვლისა მე დაუბრუნდები თქვენს კითხვას ცხადია ქალაქის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიასთან მიმართებაში, რომელიც გახდა ჩვენი სამსახურის უშუალო თქვათ კომპეტენცია. უნდა აღინიშნოს, რომ სამწუხაროდ დღეს ქალაქს არ გააჩნია მოქმედი ეკონომიკური განვითარების სტრატეგია. დღიდან ჩემი მოსვლის აღნიშნოს სამსახურში ერთ-ერთი მთავარი ამოცანა თქვენ გახსოვთ, რომ თქვენს ეთერშიც ვთქვით ამის შესახებ, იყო ის, რომ ქალაქს შეუქმნათ რეალური ეკონომიკური განვითარების სტრატეგია და აღნიშნული დოკუმენტი, როგორც საშუალოვადიანი სამოქმედო გეგმა, იქნეს ქალაქის ეკონომიკის განვითარების მთავარი დოკუმენტი. მაშინაც ამბობდით და ბუნებრივია დღესაც ამბობთ, რომ ეს არ იქნება მარტივი და ადვილი საქმე. საკმაოდ რთული არის შექმნა რეალურად, ასე ვთქვათ, გამართული ეკონომიკური სტრატეგია, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ ქალაქს წაიყვანს, ქალაქის ეკონომიკას წაიყვანს განვითარებისაკენ. ამ მიზნით შექმნილი არის სპეციალური ჯგუფი ქალაქში, ქალაქის მერის ბრძანებით, რომელშიც გარდა თვითმართველობის მოხელეების, ამ შესაბამის სამსახურის წარმომადგენლებისა, შესული არიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, უნივერსიტეტის პროფესორები და აღნიშნული ჯგუფის წევრი ძირითად სამუშაოებს სტრატეგიასთან დაკავშირებით. სტრატეგიის მუშაობის პროცესში სამწუხაროდ აღმოჩნდა ისე, რომ მთელი რიგი ინფორმაციები, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ნორმალური ხარისხიანი სტრატეგია იქნა შემუშავებული, სამწუხაროდ არ აღმოაჩნდა სამსახურს. ამ მიზნით დავიწყეთ მთელი რიგი ინფორმაციების შეგროვება. უპირველეს ყოვლისა კი სამწუხაროდ არ ქონდა ინფორმაცია ბიზნესის, ქალაქში არსებული ბიზნესების შესახებ, მათი დაყოფა სფეროების მიხედვით, მათი პრობლემების ანალიზი და ასე შემდეგ. გამომდინარე აქედან, ქალაქის სამსახურის მიერ, თვითმართველობის მიერ ზოგადად იმდენად რამდენადაც აღნიშნულ პროცესში ჩვენი სამსახურის გარდა სხვა სამსახურებიც იყვნენ ჩართულები, დაიგეგმა და განხორციელდა ბიზნესის კვლევა. საკმაოდ შრომატევადი საქმე გახლდა აღნიშნული, ვინაიდან ჩვენმა თანამშრომლებმა პრაქტიკულად ყველა, თითქმის ყველა ალბათ ბიზნეს სუბიექტს მიაკითხეს ადგილზევე ქალაქის ყველა უბანში, ყველა ტერიტორიულ ერთეულში და აი სწორედ მაგის შესახებ მინდა გითხრათ, რომ მათ ჩვენი თანამშრომლები სპეციალურად შედგენილი ანკეტებით იკვლევდნენ ბიზნესის მდგომარეობას, მათ საქმიანობის მიმართულებებს, საქმიანობის სფეროებს, მათ პრობლემებს, მათი განვითარების ეტაპებს და ასე შემდეგ. ელემენტარულად უნდა იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს შესაბამისი ბაზა ბიზნესისა, გქონდეს ინფორმაცია მათი მდგომარეობის შესახებ და დაუგეგმოთ პროექტები, კონკრეტული პროექტები, რომელიც მიმართული იქნება მათი მხარდაჭერისაკენ, იმ პრობლემების მოგვარებისაკენ, რომელიც მათ წინაშე არსებობს. სწორედ ამ პრობლემების ანალიზი სულ ეხლა დასრულდა და უახლოეს დღეებში ჩვენ კვლევის შედეგების პრეზენტაციასაც საჯაროდ გავაკეთეთ. კი, რა თქმა უნდა, ძირითადი ტენდენციები, რაც გამოიკვეთ ამ ეტაპზე უკვე ცნობილი არის ჩვენთვის. ეს კვლევის შედეგები მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ჩვენ მათ კონკრეტული შეთავაზები გავუკეთოთ იმ დასმული პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც მათ მიერ იქნა დაყენებული ამ კვლევის პროცესში. ეს ინფორმაცია ჩვენ გვაძლევს, ასე ვთქვათ, საშუალებას დავგეგმოთ და ასე ვთქვათ, კონკრეტული პროექტები გავითვალისწინოთ ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც მიმართული იქნება აღნიშნული ბიზნესებისაკენ. კვლევამ გამოავლინა, როგორც ასე ვთქვათ, პრობლემური მხარეები ბიზნესში არსებული, ასევე
ის ასე ვთქვათ, დადებითი ტენდენციები, რომლებიც ბიზნესს აქვს და რომლის შესახებაც კი არ ვიყავით აქამდე ინფორმირებული. შესაბამისად, ჩვენ მეორეს მხარი უკვე დავგეგმეთ ეკონომიკური პოტენციალის კვლევა და ვახორციელებთ. ანუ ერთი მხრივ არსებული მდგომარეობა ბიზნესისა, ხოლო მეორე მხრივ მათი განვითარების პოტენციალის კვლევა, ჩვენ გვაძლევს საშუალებას სრული ასე ვთქვათ, წარმოდგენა შევიქმნათ ქალაქში არსებული ბიზნესების შესახებ, მათი პოტენციალის შესახებ, მათი განვითარების შესახებ, მოვამზადოთ კონკრეტული ბიზნეს წინადადებები და შევთავაზოთ ისინი კონკრეტულ ინვესტორებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ქალაქში ინვესტირებით, თუმცა ჩვენ არ ქონდა და დღემდე სამწუხაროდ არ გვაქვს კონკრეტული დოკუმენტები, რომლითაც წმინდა ეკონომიკური გათვლების საფუძველზე მათ დაუსაბუთებთ, თუ რატომ არის ქალაქში ეკონომიკის ბიზნესის ამა თუ იმ სფეროში ინვესტიდება მომგებიანი მათთვისაც, ხადია ქალაქისთვისაც. ეს კონკრეტული დოკუმენტები უახლოეს მომავალში ჩვენს მიერ იქნება მომზადებული. ჩვენ გეგმავთ შემოდგომაზე ალბათ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმსა ჩვენი პარტნიორების ვთქვათ მონაწილეობით, ცენტრალური სტრუქტურების მონაწილეობით, პოტენციური ინვესტორების მონაწილეობით, არსებული ბიზნესების მონაწილეობით, რაც ჩვენ მოგვცემს საშუალებას, რომ ვთქვათ უფრო ფართოდ გავხსნათ გზა იმ პოტენციურ ინვესტორებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ქალაქში ინვესტირებით, თუმცა მათ ჭირდება დამატებითი დასაბუთებები იმისათვის, რომ მიიღონ გადაწყვეტილებები ქალაქში ინვესტირების შესახებ და არწმუნდნენ ამა თუ იმ სფეროში ინვესტიციის მომგებიანობის აი მაჩნებელი როგორია ზოგადად ბატონ ვატა ამ კუთხით ერთიანობაში მაღალი საშუალო დაბალი ერთი სიტყვით რომ ერთ ძალიან ძნელი იქნება ერთი სიტყვით ვთქვათ ბიზნესის არსებული სიტუაციის შეფასება არსებობს ტენდენციები რომელიც დადებისკენ მიუთითებენ არსებობს უარყოფითისაკენ მაგალითად კვლევის შედეგად გამოიკვეთა ის რომ დაახლოებით 80%-მა გამოკითხული ხასუსვამ გამოკითხული ბიზნესებისა ვთქვათ შეინარჩუნა სამუშაო ადგილების არსებული დონე რომელიც გასულ წელს გააჩნდა და ახლობით ასე 80%-მა ბიზნესისა გასული წელი დაამთავრა მოგებით, თუმცა იყო ისეთები კვლევის პროცესში გამოიკვეთა, რომლებმაც სამწუხაროდ გასულ წელს წარმოებაში ამცირეს. იყო კონკრეტული პრობლემები, მე ძირითად პრობლემებზე მინდა ამ შემთხვევაში აქცენტი გავაკეთო, რომელიც ბიზნესის მხრიდან დაისვა. დია, ხადია, ეს შეეხებოდა მაგალითად კვალიფიციური კადრების ასე ნაკლებობას და ასევე გამომდინარე აქედან კადრების გადამზადების საჭიროებას. ჩვენს მიერ გამოკვლეული იქნა ასე ვთქვათ, პრაქტიკულად ყველა ბიზნესი, რომელიც კი ქალაქში არსებობს, მიუხედავად მათი ზომისა, საქმიანობის სფეროსა და ასე შემდეგ. მათ მიერ დაისვა საკითხი ასევე, რომ ინფრასტრუქტურის პრობლემები, რომლებიც მათი ბიზნესის განვითარებას აფერხებს, ასე ვთქვათ, აუცილებელია, რომ მოგვარდეს და ბუნებრივია, ჩვენ ბუნებრივია სრული თანხმედრა გვაქვს და ჩვენც ვფიქრობთ, რომ მაქსიმალურად მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი უნდა იქნეს, ასე ვთქვათ, განხორციელებული. მათ შორის არის მცირე ბიზნესის არსებობა, ხო? მიყვარს ფოტოს ერთი შეხედვით. ხადია, ხადია, მცირე ბიზნეს სუბიექტების რაოდენობა გაცილებით მეტია ვიდრე თუნდაც ხვილი ბიზნესისა, თუმცა თავყოლას თავის სპეციფიკური პრობლემები აქვს, ყველა მათგანი არის ასახული და შესაბამისად პროექტები, რომლებიც დაიგეგმება მათკენ მიმართული, შესაბამისად ყველა ასე ვთქვათ მათგანის ინტერესი მეტნაკლებად უნდა იქნეს დაკმაყოფილებული. აი ეს კვლევები, რომელიც ჩვენს მიერ იქნა ჩატარებული და ჯერ კიდევ ასე ვთქვათ მიმდინარეობის პროცესში გახლავთ და მე მიმაჩნია, რომ ეკონომიკურმა სამსახურმა მუდმივად კვლევები უნდა ატაროს და მუდმივად ასე ვთქვათ ეკონომიკური განვითარების მაჩვენებლებზე ასე ვთქვათ თვალყური მაჩვენებლებს თვალყური უნდა ადენოს, ჩვენ მოგვცემს საშუალებას იმისას, რომ ეკონომიკური განვითარების სტრატეგია გამართულ შევიმუშაოთ. ეს იქნება საშუალოვადიანი სტრატეგია, რომელიც 5 წელზე იქნება ორიენტირებული და ის იქნება დამყარებული დაგეგმის თანამედროვე ასე ვთქვათ პრინციპებზე, რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებულ პერმანენტულ დაგეგმას, ანუ პროაქტიურ დაგეგმარებას. ეს ნიშნავს იმას, რომ მუდმივად მოხდება შემოყოველი შემდგომი წლის დაგეგმა, ყოველი წინა წლის აღსრულების ასე ვთქვათ კვალდაკვალ. ამაში იქნება ჩართული არამხოლოდ ასე ვთქვათ კონკრეტული დარგის სპეციალისტები, არამხოლოდ თვითმართველობის წარმომადგენლები, არამედ თავად მოსახლეობა. ჩვენ უახლოეს მომავალში გეგმავთ მოსახლეობის ფორუმის ასე ვთქვათ ორგანიზებას, რომელიც მიეძღვნება სწორედ ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის მომზადებას. უახლოეს დღეებში ასე ვთქვათ ჩვენ საზოგადოებას ასე ვთქვათ მივაწოდებთ ინფორმაციას მათგან ოკუკავშირის მათი იდეების მიღების მიზნით, რათა ჩვენ ასე ვთქვათ მოვახდინოთ ერთის მხრივ თავმოყრა, გენერირება საზოგადოებაში იდეებისა, რომელიც ჩვენი საზოგადოების აზრით უნდა იქნეს გასახული ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაში და აი ამ იდეების საფუძველზე ჩვენ უკვე შემოდგომაზე გეგმავთ კონკრეტული სამეცნიერო პრაქტიკული კონფერენციის ორგანიზებას, რამე თუ მოგეხსენებათ ყველა ადამიანი ბუნებრივია ეკონომისტი ვერ იქნება, კონკრეტული დარგის სპეციალისტი
ეფექტი ვერ იქნება და მას ვერ მოვთხო ჩვენ დამუშავებული იდეის მოტანას. მან შეიძლება მოგცეთ ჩვენ ნედლი იდეა, რომელსაც ჩვენ შესაბამისი დარგის სპეციალისტებს მივაწოდებთ და ისინი უზრუნველყოფენ აღნიშნული იდეების დამუშავებას, ისე რომ მეტნაკლებად მზაფორმით მაინც მოვიდეს სტრატეგიის შემუშავებელ ჯგუფამდე ამა თუ იმ კონკრეტული იდეის შესახებ ინფორმაცია და ჩვენ მოვახდინოთ მისი ასახვა სტრატეგიაში. ძალიან კარგია ბატონ პატად, ძალიან კარგი რამ გააჟღერეთ, მით უმეტეს რომ ჩვენთან დღეს სტუდიაში ახალგაზრდების დიდი ნაწილი იმყოფება, სტუდენტები და საინტერესოა მათი იდეების გაჟღერება დღეს, თუ კი ისინი მოისურვებენ და თუ კი აქვთ რა თქმა უნდა ბიზნესთან კავშირში რაიმე იდეა და შემდეგ უკვე რამდენად შესაძლებელი იქნება ამ იდეის შემდგომში განხორციელება. აუცილებლად გავაგრძელოთ ჩვენ ამ თემაზე საუბარი. თქვენ შეხვედრები გქონდათ კოლევის ფორმატში ბიზნესის წარმომადგენლებთან, ჩვენ მოსახლეობასთან მოვახდინეთ გამოკითხვა, რომელიც გია ვაშაკიძემ და როენა კახიძემ მოამზადეს და კითხვა იყო ძალიან მარტივი, როგორ იყო ქუთაისში ეკონომიკური მდგომარეობა და ტურისტული შემოდინება როგორ ხდება ქალაქში. მე მინდა ვთხოვ ოპერატორს რომ ახლა ჩართოს ეს კადრები და გამოკითხვა თუ კი არის ამის შესაძლებლობა. პენსიონერი ვარ. ხო და პენსიის მეტი მე არაფერი არ მოშემოსავალ. არა არის საკმარისი პენსია. როგორ ახლა თქვენ როგორ ფიქრობთ 150 ლარი საყოფია? და პენსიონერი არ მუშაობ არ ფასად ვაკეთ. რაც ვაკეთ ძველი იმას ყიდი და ისევ ვარსება. ტურისტებს ძალიან ხშირად ხედავ ჩვენ ქალაქში, ხშირად მოდიან აი აქ. ჩვენ ისეთი ქვეყანა ვართ, ჩვენთან ტურისტს გაუხარდება შემოსვლა და დათვალიერება. ჩვენი ქალაქი ქვეყანა არის ახლა საქართველო და მუხარია ტურისტ რო ჩამოდის და მთელი ზოგიერთ ველოსაპედით წავიდა ერთი ამბროლაურში ეგ რა ონში და იმას დათვალიერებს ველოსაპედით ტურისტი. ეკონომიკური მდგომარეობა როგორია ქალაქში თქვენი აზრით? ეკონომიკური ძალიან სუსტია. ტურისტები არ შემოდიან ჯერჯერობით, მერე ვნახოთ რა იქნება. ეკონომიკური მდგომარეობა დაბალია. უნდა გაუძლოთ, თავრობა გვპირდება, შეასრულებენ ალბათ გაკეთება ყველაფერი და არ მოვიჩინეთ არაფერი არ გამოვეს. ეკონომიკა საჭიროა, ძლიერი წარმოებები ჭირდება და მუშახელი ჭირდება და ხალხი რომ იმუშავებს ყველაფერი კარგად იქნება. ან პენსიერას გავს და ან ადამიანების ეკონომიკური მდგომარეობა არ არის ძირითადად. ძიმია რა თქმა უნდა, უჭირს ხარ ახლა მე ციფრებს ვერ მოვიყვან ახლა ზუსტად, მაგრამ სასაცილო ამ პენსიაზე რო ილაპარაკო ან დასაქმებულთა რაოდენობაზე. რა შეეხება ტურისტს, არის ქუთაისის ხოთაშორის თავისი ისტორიული ადგილებით და მდებარეობით და ყველაფრით და ყველაფრით საინტერესო და მიმზიდველი არის ტურისტებისთვის, მაგრამ აი ამ ბოლო წლებში წელსაც, მაგალითად გასულ წელსაც, იმის წელსაც აქ შეიმჩნევა უცხოელი ტურისტების მოძრაობა. აი გორაზე მაგალითად, ბაგრატის მიმდებარე ტერიტორიებზე, იქ შეიძლება თქვას კაცმა შორია აღმართია, მაგრამ იქ აშენეს სახლები, სასტუმროები. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ტურისტები დადიან იქ, მაგრამ თერქალაქსი ახლა არ შემიძლია მე ვთქვა ტურისტების აი ხვედრითი წილი რა შემოსავალს აძლევს ქალაქს. Ну, ქუთაისში არის ტურიზმის განვითარების ჩანასახი ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ეს არის ველური ტურიზმი ფაქტიურად. აქ არ შეინიშნება არანაირი სტრუქტურული, არანაირი გეგმიური, არანაირი პროექტები ინფრასტრუქტურული ტურისტული ობიექტების განვითარების შესახებ. ერთადერთი რაღაც სინათლის მომენტების ჩანდა, როდესაც შარშან მაგალითად იყო დიდი ტურისტული ნაკადი, ფაქტიურად ტურისტული სასტუმროები იყო დატვირთული, საოჯახო ტურიზმი იყო განვითარებული, შემოსავლები ეთყობოდა რესტორნებს, ტრანსპორტს, ინდივიდუალურ პიროვნებებს, ასევე სასტუმროებს და შემდგომ, მაგრამ რაც შეეხება განვითარებას, მე ვფიქრობ, რომ ქუთაისში იქნებოდა კარგი, მერიასთან შეიქმნა სპეციალური კომისია. არის ქუთაისში რამოდენიმე პიროვნება, რომელსაც კომპეტენცია გააჩნია წარმოადგინოს სერიოზული პროექტები, იგივე იდეის დონეზე, ვთქვათ, როდოსელის არგონავტები ხომ ყველა მიცით და ხომ გვაქვს პრეტენზია რომ ქუთაისის აიას დედაქალაქი და მთელი ამბავი. ხო და მე მაქვს პროექტი რომ შეიქმნას ბრენდი არგონავტების ნაკვალებზე. ეს უნდა გახდეს ქუთაისური ბრენდი, მაგრამ ეს უნდა იყოს მსოფლიო დონეზე განვითარებული და გაცნო, ესე იგი გარეკლამებული. ტურიზმი შეაგავა იმან რიცხალდიდობამ და ამ ვარცოფმა და ამ უამინდობა და აი მაგ ყველაფერი შეაჩერა. როგორც და მაგია რა გადმოცემ კიდეცა ლაბარაკობდნენ, რომ ესე იგი
ته برونه بی مخسنه سازمانگاری تانه سازتم روی بیست. کاملاً چه ساکاتوره کاملاً چه مدیه ده؟ حالا چرا گریاری اقتصادی رو مارید؟ سه بات سرچوال زن هم بیار. درار سه چرا رو گام استرپس؟ البته سام سه خوره بیست کاستم. مگر سه ده ساموش آورد ولی بیه. کسی که خوره بیت آخر کسی بسته سه چه؟ توریست هم زرایشیت بود. توریست هم؟ Հավուցիլ է բել է շեմովիտ է ստորիստ է վերատքվանում, դա դա պինասերված տավիս է ուրատ մոյիտան շետ եք սմագրամ։ Եկին է բաք է տորիստ է բել է բել է։ Չյն թուկ ապս սերվիսի ինպրաստուրկուրան։ Հոգոր Չյն մովիս մինետ գամուկ իտխա, դա մե ձալիան մոգ լետվույթ գույվատ ունպատ այմ չամոնացուալի շեսախի պրոմերսատուտք են չեմ տաներթատի նիշնալդույթ, մագրամքի դեպերտխալ գան մեր որդավի ալբատ, բենսի ասոր մուզդատի լարի զոգադատ էկոնոմիկ ուրի, կետտեպակ ուալապերից լիերից արմոյբը բիասաչ իրոք արգատիքնեմ մոմավալշի ու բրալութ մոտպենա, այուցիլ է բելի ասետի պրազեպից գաժղերդա, դասակմ է բուլթա ռավուդենուբարիս մծիրը, տուրիստ է Սադլևս կալակս նու այսեց գաժղարդա վելուրի տուրիզմի սախիտ արսեպովս տուրիզմիո աղնիշնա էրդերդ մամու կալակեմ, դա գանութար է բարիսաչ իրոմ տուրիզմիս, մերի աշումդա շեիքմնա ստրատեգիա, դա մետիտոն մակսոշ այս ինպորմացիա մաս տավատ կոնդա, ախլ գազրդեպիստույս ամուշավով ադգիլ է բիշեք մնա արիս ումթավորեսիո, այսեցիկո, դա սերվիսի արիս կալակշի, տուրիստ է բիստույս, դա իսև դասախել դա սերվիսի սախիտ սաստում ռոյբի դա գասակութրապիտ կերծո սաստում ռոյբի։ Եսիկո իս մոգ լեգամուկ իտխա մոսախլովիս ամցիր է նացիլիսա, ռոմ է լից գամուկ իտխես գիավաշագիցեմ դարոյինակ ախիցեմ, սա ինտերսուատք են ամգովերթան ռասիտգույթ։ Իպատանոն շեղես թե բիրոմ, դիտե ու դաս մուսակիտքս է աստկվատ չյամի կոմպետենցից պարիրևշի ու պասուխո, մեր երդի մինդա թավշիվի աղունիչ նորով մտ ուրիզմին ամդուլատար իսկան էկոնոմիքս երդերդի միշտունլովային դարգի չոյնին կալակի սատույս, դա չեմ սպի ես է մոտ նախսենև էկոնոմիկ ուրիգան միտարևի ստրատեգիաշի, տուրիզմի ստրատեգիաս է կերվա երդետի խոլազ է ոպրո նիշնելովանի դա պարտո չույն ամազ է ուպրոտ այլատույս սարովրետ ծոտա մագույան նեպիտ, չույն մունևրույա մուշավ տորիսպս գամիթարև ստրատեգիազ, էկոնոմ գուրգամիթարև ստրատեգիս պարգլևշտամ է ամետ տետալոր ինպորմացիա չեն միտամիված ոտա մաղորլես, թուրա այտապ զեղարդ համժեմատ, աստկատ հաշ է մունթավազեղա մակ տիտեղոլ ադամիանթան։ Հաչէ խեվատավատ էկոնոմիկ ուրիգամիթարև ստրատեգիաս, չու են ամխրի մուշավով ձանակտի ուրատ ու ծխոյել դոնորևթան։ Ունդավ աղիարով, չու են դա ալունամ ոգոյեր գիտոսան իմիս տկմիսրով, չու են մունիցիպալոր դոնեզ է գամարդուլի էկոնոմիկ ուրիգամիթարև ստրատեգի է միշեն մուշավ է բիս դիդի պրակտիկաք հեղանաշի սամցուխարոտ արգագվաչնի է, արձ մատի գամոգ են էվիս պրակտիկաց խադի է, անդենա չույնտույս ձահամպասե ուրլի արիս գամովիղ են ոտիս Սուլ ախլախան ատկոտքեն տելևիզիտացի խոյ ինպորմացի ամիշե սախև USAID-ի սստկոտ էրդետ պրոգրամաստան դեմոկրատի ուլի մարդոլովիս ինիտիատի ոսակարտուելոշի նրոմելց ամերիկոլ օրգանիսացիս մեր խործել դեպա �
ექსპერტულ დახმარებებს გაუწევს, ასე ვთქვათ, თვითმმართველობას, ქალაქის თვითმმართველობას, ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის, ასე ვთქვათ, მომზადების პროცესში. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ სამწუხაროდ ქალაქს არ აქვს ურბანული განვითარების გეგმა, პრაქტიკულად ეს არის, ასე ვთქვათ, უაღრესად პრობლემური საკითხი, წლებია ამის შესახებ, ასე ვთქვათ, ფიქრობს ქალაქი, იყო დაახლოებით 2-3 წლის წინაც ისევ ამერიკული ორგანიზაციისგან, ასე ვთქვათ, ურბანული განვითარების სტრატეგიის შემუშავების შემოთავაზება, თუმცა სამწუხაროდ მაშინ, ასე ვთქვათ, ქალაქის ხელისუფლებისგან არაშესაბამისი დამოკიდებულების გამო ამერიკულმა ორგანიზაციამ ეს საკმაოდ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და ძვირადღირებული პროექტი ქალაქში შეაჩერა, თუმცა ამჟამად ზემოთ აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ აღნიშნულ ამერიკულ ორგანიზაციასთან მივახციეთ შეთანხმებას, რომ დემოკრატიული მართლობის ინიციატივის პროგრამა დაეხმარება ქალაქს, მათ შორის ფინანსურადაც და ტექნიკურადაც ურბანული განვითარების სტრატეგიის მომზადებაში. მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეკონომიკური განვითარების სტრატეგიისა და ურბანული განვითარების გეგმის პარალელურ რეჟიმში შემუშავებას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა მათი ერთმანეთთან შესაბამისობის უზრუნველყოფის მიზნით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვთქვათ, ავტომაგისტრალი ცენტრალური გადავიდა ქალაქიდან და საუბარი არის ამ ეტაპზე დამატებით ტერიტორიების, ავტომაგისტრალამდე არსებული დამატებით ტერიტორიების ქალაქისათვის შემოერთებაზე. ცხადია, ჩვენ უნდა ვიფიქროთ მათ ურბანულ განვითარებაზე და აქედან გამომდინარე ერთიან კონტექსტში ურბანული განვითარების გეგმის შემუშავება დღეს განსაკუთრებით აქტუალურია. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ძვირადღირებულია, ვთქვათ, რამ გახლავთ ურბანული განვითარების გეგმა. წლევანდელ ბიუჯეტში ჩვენ გვაქვს გამოყოფილი ჩვენი საკუთარი სახსრებიდან 100,000 ლარი ურბანული განვითარების გეგმის მოსამზადებელი სამუშაოების განხორციელებისათვის. მხოლოდ მოსამზადებელი სახსრებს, ამიტომ რომ 100,000 ლარი არის მიზერული თანხასთან შედარებით. ამის შესახებ ჩვენ, როგორც გითხარით, გასულ კვირას გავაფორმეთ მემორანდუმი ამერიკულ ორგანიზაციასთან. ამჟამად ვამუშავებთ მათთან ერთად კონკრეტულ სამოქმედო გეგმას, რომელშიც გაიწერება თუ რა ვადაში რა სამუშაოები განხორციელდება ამ მიზნით და რა შედეგი უნდა მივიღოთ კონკრეტულ ვადებში. აღნიშნული მემორანდუმით ასევე არაერთი მნიშვნელოვანი თემა არის გათვალისწინებული, მაგალითად არის პროგრამული ბიუჯეტის ფორმატის დახვეწა, მაგალითად მუნიციპალური საწარმოების მართვის გაუმჯობესება, თვითმმართველობის კადრების გადამზადება, შიდა აუდიტის სამსახურის საქმიანობის ეფექტურობის გაზრდა, ზოგადად გადაწყვეტილების მიღების პროცესში საზოგადოების ჩართულობის უზრუნველყოფა და მთელი რიგი მნიშვნელოვანი საკითხები, რომლის განხორციელებასაც ჩვენ აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში დონორთან შეთანხმებული, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმის შესაბამისად ვაფორმებთ. მე რახან დონორებთან ურთიერთობას შევეხეთ ამ კუთხით, ასევე მინდა, ასე ვთქვათ, აღნიშნო, რომ ჩვენ არაერთხელ დონორთანაც გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ მე, ასე ვთქვათ, არსებობს საკმაოდ დიდი რესურსი სხვადასხვა დონორი ორგანიზაციებიდან ფინანსური, ტექნიკური თუ ექსპერტული დახმარებების მიღებისა და ეს რესურსი ჩვენ აუცილებლად მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. მე შემიძლია იგივე დავასახელო მერების შეთანხმების ორგანიზაცია, რომელსაც ქალაქი მიერთებული გახლავთ და რომელსაც შეუძლია მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, რომელსაც გააჩნია მნიშვნელოვანი პოტენციალი ქალაქისათვის არაერთი მიმართულების სხვადასხვა დახმარებების გაწევისა და ჩვენ რამდენიმე ძალიან, ასე ვთქვათ, ქალაქისათვის მნიშვნელოვანი პროექტი წარდგენილი გვაქვს უკვე ამ ორგანიზაციაში. გვაქვს მათთან მთელი საკითხებზე მოლაპარაკებები, გვაქვს იგივე მსოფლიო ბანკთან საკმაოდ მნიშვნელოვან თემებზე მოლაპარაკება, უკვე მიღებული გვაქვს შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა მდგრადი ურბანული განვითარების კუთხით, ასე ვთქვათ, ჩვენი კადრების კვალიფიკაციის ამაღლებაზე და ეს გახლავთ 18-იანი პროექტი, რომელიც 5 ეტაპს ითვალისწინებს და ჩვენთან ერთად 4 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი არის აღნიშნულ პროექტში ჩართული და ძალიან მნიშვნელოვანია მასში ჩვენი მონაწილეობა. საუბარია გრადი ურბანული განვითარების უზრუნველყოფაზე ქალაქისათვის. ჩვენ უკვე პირველი საინიციატივო შეხვედრა ჰქონდა მათთან და მე მინდა გითხრათ, მე პირადად მივიღე ამ შეხვედრაში მონაწილეობა და უაღრესად მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა ქვეყნის, 5 ქვეყნის სხვადასხვა ქალაქების გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის, რომელიც აღნიშნულ პროექტში არის ასევე ჩართული. ეს ურთიერთობები ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მთელი რიგი საკითხები, რომლებიც პრობლემატურია და დღემდე პრობლემატურად რჩება ქალაქში, მაქსიმალურად მოკლე დროში, ასე ვთქვათ, მოვაგვაროთ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით. ამ ხრი ჩვენ ძალიან აქტიური თანამშრომლობა გვაქვს ჩვენს პარტნიორებთან, ვახორციელებთ არაერთ, ასე ვთქვათ, პროექტს და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში ეს
ყველაფერი ამ პროექტების შედეგები უნდა ისახოს ქალაქის ეკონომიკაზე. აქ დაისვა საკმაოდ ვთქვათ მწვავე სოციალური პრობლემები, ბუნებრივია. ჩვენ ვთქვათ ინფორმაცია ცხადია გვაქვს აღნიშნული პრობლემების შესახებ, ცხადია ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმების პრობლემები, უბრალოდ უმუშევრობის პრობლემები, რომლებიც ქალაქში არსებობს, მათ შორის განსაკუთრებით ახალგაზრდებში. თუმცა მიგვაჩნია რომ ამ პრობლემების მოგვარების ერთადერთი გზა არის ეკონომიკის განვითარება, დამატებითი ინვესტიციების შემოდინება, ვთქვათ ქალაქში, რომელიც რეალურ სამუშაო ადგილებს გააჩენს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვან, რომ ინვესტიციების მოზრდის კუთხით ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვან ვთქვათ სამუშაოებს ვახორციელებთ და იმედი გვაქვს, რომ ეს სამუშაოები უახლოეს მომავალში შედეგს ვთქვათ გამოიღებს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვან, რომ ჩვენ ვაგზავნებთ კონკრეტულ წინააღმდეგებს ინვესტორებისათვის წარსადგენად, რომელიც ვთქვათ მათ გაუადვილებს გადაწყვეტილების მიღებას ქალაქში ინვესტირებასთან დაკავშირებით. თქვენგან მიწოდებული ინფორმაცია მიმაჩნია, რომ ეს არის ერთადერთი გზა რეალურად უმუშევრობის შემცირებისა, უმუშევრობის პრობლემის მოგვარებისა ქალაქში. მემხედველობაში მაქვს დამატებითი ინვესტიციების მოზიდვა და დამატებითი, ასე ვთქვათ, ბიზნესების გაჩენა ქალაქში. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენი სამსახური საქმიანობისა და ცხადია სხვა მიმართულებებთან ერთად ჩვენ მაქსიმალურად ამ მიმართულებით ჩვენი ძალისხმევას მივმართავთ. გასაგებია, თქვენ როდესაც აი ასეთ ინფორმაციას აჟღერებთ, ბუნებრივია ტელემაყურებლები ახლა გვისმენენ, ნაწილი მაინც ტელემაყურებლებისა, საინტერესო მე მესმის, რომ ვადებს ასე კონკრეტულად ვერ დაასახელებთ, მაგრამ მაინც რა ვადებში შეიძლება ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა განვითარება მიიღოს. შემოთავაზებები არის მესმის, მაგრამ პირველი ნაბიჯები როდის გაიგება, გადაიტმება მოსახლეობა, როდის იგრძნობს აი ამ ყველაფერს? მე მესმის ყველაზე რთული თემა არის თქვენი თემა, ბატონო ბატონო, სხვა დანარჩენი შედარებით ბიუჯეტში გამოყოფილია რაღაც ახსრები, კონკრეტული დახმარებები ხდება იქ, გინდათ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, სოციალური სამსახურის მეშვეობით და ასე შემდეგ, და ეს თემა ეკონომიკას რაც შეეხება ძალიან რთულია, ძალიან ზოგადია და მესმის, რომ აი ეს ზოგადად ცდილობთ ახლა თქვენ ამ ინფორმაციების გაჟღერებას, აი ვადები, ნაბიჯები, კონკრეტულ ასე ვთქვათ ნაბიჯებს, ასე ვთქვათ, მოგახსენებთ, მე აბსოლუტურად გეთანხმები თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, რომ ეკონომიკა არის ის სფერო, როცა შედეგების მიღება, ესე ვთქვათ, ერთბაშად, ერთ დღეში, ერთ ხვეში და თუნდაც ერთ წელშიც საგრძნობის შედეგების მიღება, რომელიც ესე ვთქვათ, რომელსაც საზოგადოება საკუთარ თავზე იგრძნობს, საკმაოდ რთული არის, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, სოციალური ფონის გაუმჯობესება მით უმეტეს ისეთ ესე ვთქვათ ძიმე სიტუაციაში, როგორც დღეს ჩვენ ვართ, არა მარტო ჩვენი ქალაქი, არამედ მთელი ქვეყანა ადვილი არ იქნება. მე შემიძლია, ასე ვთქვათ, კონკრეტული ვადები თითოეულ აქტივობასთან მიმართებაში ამ ეტაპზე უკვე და ვთქვათ, თქვა უახლოეს კვირაში ჩვენ წარმოვადგენთ ბიზნესის კვლევის შედეგებს და კონკრეტულად იმ პრობლემებს, რომლებიც ვთქვათ ბიზნესს აწუხებს, შესაბამისად უახლოეს მომავალში ასევე ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენს ხედვებს, თუ რა შეგვიძლია ამ მიმართულებით, რა შედის ჩვენს კომპეტენციებში და რა შეგვიძლია რომ მათ შევთავაზოთ ამ პრობლემების, ასე ვთქვათ, მოსაგვარებლად. ჩვენ უახლოეს მომავალში გვექნება კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც ქალაქს ექნება ეკონომიკური განვითარების სტრატეგია და ეს იქნება დაახლოებით უკვე, ასე ვთქვათ, სექტემბერს თვეში ჩვენ სამუშაო ვერსია, ის რომ წლის ბოლომდე აღნიშნული სტრატეგია სამოქმედო დოკუმენტის სახით დამტკიცებული კონდეს ქალაქს, ჩვენ ამას უზრუნველყოფთ. ჩვენ უახლოეს მომავალში დავიწყებთ დონორთან შეთანხმებული გრაფიკის შესაბამისად ურბანული განვითარების გეგმაზე მუშაობას. მე ვერ დავპირდები, ვერავის რომ ეს იქნება დასრულებული თუნდაც წლის ბოლომდე, იმდენად რამდენად ეს არის უაღრესად შრომატევადი საქმე, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ უახლოეს, ვთქვათ, მაქსიმალურად შესაძლებლად მოკლე დროში ურბანული განვითარების გეგმა ასევე კონდეს ქალაქს და რაც მთავარია, ჩვენ მაქსიმალურად მოკლე დროში უზრუნველყოთ ინვესტიციების, ვთქვათ, დამატებითი ინვესტიციების შემოდინება ქალაქში. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ ბიზნესაკენ და მე მესმის, რომ ჩვენ გვინდა თითოეულ ჩვენთან გასასწრა უპირველეს ყოვლისა მეც და ქალაქის თვითმმართველობას შედეგები რაც შეიძლება მალე იყოს, თუმცა კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, ცრუ მოლოდინები რომ არ გაჩნდეს, უნდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეკონომიკაში კონკრეტული შედეგების ასე ვთქვათ დადება, რომელიც კონკრეტული ადამიანების სოციალურ ცხოვრების სოციალურ ფონზე აისახება, მოკლე დროში პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ შეუძლებელია. ეს არ არის მხოლოდ ქუთაისის ჩვენი ქვეყნისთან გამომდინარე, ეს ხდება ასე ვთქვათ ნებისმიერ ქვეყანაში, თუმცა კიდევ ხაზი მინდა გაუსვა, რომ სოციალურ ძიმე სოციალურ ფონდთან ბრძოლის ყველაზე ეფექტური გზა არის ეკონომიკური
და ამით სოციალური ფონის დაძლევა ვიდრე კონკრეტული სოციალური დახმარების მიმართვა კონკრეტული ადამიანებისაკენ. დიახ, ბატონო ბატამ, ეკონომიკური ქუთაისის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაზე როცა საუბრობთ და ახლა უკვე დაასრულებთ ფაქტურად ისაუბრეთ, აი საინტერესოა რამდენად ცდილობთ აი ამ სტრატეგიის მიღების, სტრატეგიაზე მუშაობის პროცესში თქვენ ჩართოთ მოსახლეობა, ანუ რამდენად გამჭირვალეა ეს ყველაფერი და არის თუ არა იგრძნობა თუ არა მოსახლეობის აქტიურობა. კი ბატონო, მოგახსენეთ, მე პირველ რიგში მინდა იმედი გამოთქვა, რომ მოქალაქეები იქნებიან აქტიურები. ცხადია, ჩვენ არ ვაპირებთ, რომ რამდენიმე ადამიანმა და ეს ფიზიკურად შეუძლებელია, ვთქვათ, სტრატეგია დავწეროთ. ჩვენ მაქსიმალურად გვინდა სტრატეგიისათვის იდეები მოსახლეობისგან მივიღოთ. სწორედ ამიტომ უახლოესი კვირეების მანძილზე მიმდინარე თვის ბოლომდე ჩვენ დავგეგმოთ და ჩავატარეთ, ვთქვათ, ფართო ფორუმს, რომელშიც ნებისმიერ მოქალაქეს ექნება ინფორმაცია, რომ ვთქვათ, იდეის მოწოდების საშუალება. ჩვენ მივიღებთ აღნიშნული იდეებს როგორც ზეპირი, ასევე წერილობითი ფორმით, ვთქვათ, სპეციალური აპლიკაციით, ელექტრონულად, ბეჭდური ფორმით და ასე შემდეგ. ჩვენ თავად გავალთ ჩემი თანამშრომლები მეპირადად ქალაქის თვითმმართველობა საზოგადოებაში ყველა უბანში პრაქტიკულად და ვთქვათ, შეგვიძლია თქვენთან ერთად ჩვენ სამოვიდეთ აუცილებლად მოგვიწევთ, რომ დაფიქსირდეს ყველა იმ ადამიანის საინტერესო მოსაზრებები. კი ბატონო, ჩვენ ვთქვათ, მაშინვე ცოტა მოგვიანებით ნებისმიერ დროს სათვართო ეს იდეები მივიღოთ, პირიქით მივესალმებით აღნიშნული იდეების, ვთქვათ, მოწოდებას. ჩვენ როცა მაშინდე როცა გარკვეულ სამუშაო დოკუმენტს შევიმუშავებთ, მასაც გამოვიტან ცხადიას ფართო საჯარო განხილვისათვის და მხოლოდ, ვთქვათ, მაქსიმალური ჩართულობის უზრუნველყოფის შემდეგ, ვთქვათ, მას ვაქცევთ, ვთქვათ, ძირითად დოკუმენტად, რომელიც იქნება დამტკიცებული შესაბამისად ქალაქის საკრებულოს მიერ. მე, ვთქვათ, მე უწოდებ, ვთქვათ, საზოგადოებას, რომ აქტიურად ითანამშრომლოს ჩვენთან ამ პროცესში, მივიღოთ ნებისმიერი იდეები და ჩვენ შევეცდებით, რომ მათი დამუშავებაც კი საკუთარ თავზე ავიღოთ და შესაბამის დარგის სპეციალისტებს ვთხოვოთ ყოველივე ეს. ნებისმიერ სფეროში ეს იქნება ეკონომიკა, ტურიზმი თუ ნებისმიერი სხვა. აქ თქვენ სიუჟეტში ჩანდა, რომ ბატონმა თქვა, რომ მას აქვს კონკრეტული იდეები ტურისტთან მიმართებაში, ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნება აღნიშნული, იმიტომ რომ ჩვენ თავადაც ტურიზმის სფეროში მისი, ვთქვათ, გააქტიურებისათვის დამატებითი ტურისტების მოზიდვისათვის, რა თქმა უნდა, დამატებითი ტურისტების მოზიდვისათვის მთელი გააქტიურებს ვახორციელებთ. მე გნებავთ ახლა და გნებავთ ცოტა მოგვიანებით კონკრეტულად, შემიძლია გითხრათ, თუ კონკრეტულად ამ სამსახურმა გასული წლის მანძილზე რა განახორციელა, რა ტურისტების რაოდენობა იქნა მოზიდული და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ სამსახური მუდმივად იღებს მონაწილეობა საერთაშორისო ტურისტულ გამოფენებში, მიმდინარე წელს უკვე საერთაშორისო 6-7 საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაში იქნა მონაწილეობა მიღებული. მათი მიზანი არის ის, რომ ასე ვთქვათ, მიზნობრივი, ჩვენთვის მიზნობრივი, ასე ვთქვათ, ქალაქებიდან, საიდანაც ყველაზე ასე ვთქვათ, აქტიურად ველოდები ტურისტები შემოდინებას, ასე ვთქვათ, საერთაშორისო გამოფენებში საზოგადოებას მიეწოდოს ინფორმაცია ადგილობრივ საზოგადოებას ქუთაისის ტურისტული პოტენციალის შესახებ და ასე ვთქვათ, მაქსიმალურად მეტი ადამიანი დავაინტერესოს ჩვენი ტურისტული პოტენციალით. სწორედ ამ მიზნისათვის ჩვენ გასულ თვეში და თქვენ ეთერშიც ვიყავით და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გითხრათ, ჩვენ გაუკეთეთ ორგანიზება უკრაინელი ჟურნალისტების, ტურ ოპერატორების ტურიზმის სფეროში, ვთქვათ, მომუშავე ადამიანების ჯგუფის, ვთქვათ, საინფორმაციო ვიზიტს ქალაქში 15 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი, რომლებიც, ვთქვათ, ტურიზმის სფეროს, ვთქვათ, ძირითადად კურირებენ საკმაოდ დიდ ჩვენს პარტნიორ ქვეყანაში. ისინი იმათ ნახეს აქ ჩვენი ტურისტული პოტენციალი და ამ პოტენციალის შესახებ ინფორმაციას მიაწვდნენ საკმაოდ ფართო მიზნობრივ აუდიტორიას. დღესაც ჩვენ მქონდა მათთან მოლაპარაკებები შემდგომი ერთობლივი პროექტების განხორციელებისათვის. მე მინდა თითოეულ მათგანს მადლობა უთხრა, საკმაოდ, ვთქვათ, კარგი პარტნიორული ურთიერთობა გვაქვს ამ მიმართულებით, არაერთ მსგავს ღონისძიებას გვეგმავთ, თუნდაც დღეს ამჟამადაც ჩვენ გვყავს ჩვენ დამეგობრებული ქალაქის პოზნანის დელეგაცია, რომელთანაც ერთადას ტურიზმის სფეროში საერთაშორისო პროექტს ერთობლივად ვახორციელებთ, ძალიან მნიშვნელოვან პროექტს მინდა გითხრათ, და მსგავსი პროექტების განხორციელება ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად იქნება, ასე ვთქვათ, მხარდაჭერილი. მათი უმრავლესობა არის ისეთი,
როცა რომელშიც დაფინანსება სხვადასხვა დონორი ორგანიზაციებიდან ან პარტნიორი ქალაქებიდან ვიღებთ და პრაქტიკულად ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ მიზერულად სხვად ფინანსებს ან საერთოდ არ ხარჯავთ, თუმცა მე მიმაჩნია, რომ პროექტი, რომელიც შედეგზე არის ორიენტირებული, რომელიც ტურიზმის განვითარებისაკენ არის ორიენტირებული, მასზე და სხვა ფინანსური რესურსების მიზნობრივი დახარჯვაც ნამდვილად არ უნდა დაგვენანოს და სწორედ ამის შედეგი გახლავთ ის, რომ პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად მიმდინარე წლების მანძილზე ტურისტების რაოდენობა ქალაქში იმატა, აქ მოქალაქეებაც აღნიშნეს, ასე ვთქვათ, შეუერაღებელი თვალითაც, ყოველგვარ სტატისტიკის გარეშეც, ალბათ თითოეულ ჩვენთანგანი ვამჩნევთ, რომ ქალაქში ტურისტების რაოდენობა მოიმატა. შემდეგ შესახება, ბატონ ბატა, შემდეგ ვისაუბროთ, საინტერესოა ჩვენი სტუმრების აუდიტორიის მოსაზრება იმატა თუ არა ქალაქში სტუდენტებმა, იქნებ მათაც კონდეთ ამ კუთხით შეკითხვა და მე უკვე ახლა აუდიტორიასთან მინდა გადავიდე და აუდიტორიიდან დაისვა შეკითხვა. ძალიან დიდი მადლობა აუდიტორიას დღეს მომზანებისთვის. ძირითადად წარმოდგენილები არიან ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, თუ რომელი ფაკულტეტის სტუდენტები არიან ისინი თავად გააჟღერებენ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ამ სტუდენტებს, განსაკუთრებით თვითონ უნივერსიტეტს, იმიტომ რომ არაჩვეულებრივ სტუდენტები არიან, ყოველთვის ღებულობენ აქტიურ მონაწილეობას და განსაკუთრებით შალვა კითაძეს, რომელიც ყოველთვის არის აქტიური და მიიღებს მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში და ასევე დღემდელი ჩვენი აუდიტორიის სტუმრები გახლავთ ქუთაისის განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრის წარმომადგენლები. ქაპიტონ სოფო, პირველ შეკითხვა თუ შეიძლება თქვენ რომ დასვათ. მოგესალმებით, სოფიო კუპატაძე, ქუთაისის განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრი. ფარება დასაქმების პროგრამების არსებობის გარეშე წარმოუდგენელია, ჩემი შეკითხვაც შეეხება ზუსტად დასაქმების პრობლემებს ქალაქში. ჩვენი ორგანიზაცია პროექტის ეს მუშაობს ფარგლებში, ახორციელებს მოსახლეობის ფორუმების ორგანიზებას, უკვე მეორე წელია და ამის შესახებ ინფორმირებული არის ჩვენი საზოგადოება. წლევანდელ ფორუმში 550-მა პირმა მიიღო მონაწილეობა და თითქმის 9000-ზე მეტმა დასაქმების პრობლემები დაასახელა ძალიან მნიშვნელოვან პრობლემად. განსაკუთრებით ახალგაზრდების დასაქმების პროგრამების და სტაჟირების პროგრამების არარსებობა ან ნაკლებობა ქალაქში. ამ მიმართულებით ხო არ გეგმავთ რაიმე მნიშვნელოვანი პროგრამების დაგეგმას ახალგაზრდების დასაქმების და სტაჟირების მიმართულებით? დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შევეხეთ ამ მათლაც, ასე ვთქვათ, ძალიან მკივნეულ თემას. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ დასაქმების პრობლემა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის. არამარტო ჩვენს ქალაქში, არამედ ქვეყანაში და ამ პრობლემასთან, ასე ვთქვათ, ბრძოლის რეალური ბერკეტი არის სწორედ ალბათ ეკონომიკის და ბიზნესის განვითარებაში. ჩვენ თუ გვინდა, რომ რეალური სამუშაო ადგილები შევქმნათ, რეალურად უნდა შევუწყოთ ხელი დამატებით ინვესტიციების შემოდინებას. ეხლა პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ჩვენ არა გვაქვს კონკრეტული პროგრამა ვინმეს დასაქმებისათვის და არ მიმაჩნია, რომ თვითმმართველობის ფუნქცია უშუალოდ ვიღაცის დასაქმება, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ დამატებით ინვესტიციები, ეკონომიკის განვითარება, დამატებითი საწარმოების შექმნა ჩვენ სწორედ იმისთვის გვჭირდება, რომ დასაქმება ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იქნეს მოგვარებული. ამდენად, ვთქვათ, მე აბსოლუტურად გეთანხმებით მაგ პრობლემაში და მიმაჩნია, რომ ვთქვათ, ყველა მხრიდან სახურადღებო ნამდვილად არის ამეშვენი პრობლემა. სტაჟირების პროგრამა, სტაჟირება, ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის, ვთქვათ, იმისათვის, რომ საბოლოოდ, ვთქვათ, ახალგაზრდა იქნეს დასაქმებული. ჩვენ ამ კუთხით თუ კი, ვთქვათ, შეიძლება რამე გავაკეთოთ, ალბათ არის ისევ გადამზადებასთან და ისევ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პროფესიების მიცემასთან, ასე ვთქვათ, დაკავშირებული. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბიზნესის კვლევის შემთხვევაშიც გამოიკვეთ აღნიშნული პრობლემა, ბიზნესის წარმომადგენლების სვამენ პრობლემას იმასთან დაკავშირებით, რომ არ არსებობს პროფესიული კადრი კონკრეტული ვიწრო სპეციალიზაციის მიმართულებით და ალბათ ამ მიმართულებით ჩვენ უნდა ვეძებოთ რესურსი, მე უგულისხმობ როგორც ფინანსურ, ასევე ინტელექტუალურ რესურს, უზრუნველყოთ მაქსიმალურად ბიზნესისათვის შესაძლებელი, ასე ვთქვათ, პროფესიის კადრების მომზადება. ალბათ ამაში ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამშრომლობა როგორც არასამთავრობო სექტორთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ბუნებრივია უპირველეს ყოვლისა ბიზნესთან, რათა მათი საჭიროებები გავიგო, თუ რა კონკრეტული სპეციალობის ადამიანები ჭირდებათ მათ და უზრუნველყოთ მათთვის მისაღები კვალიფიკაციის კადრების მომზადება ერთობლივი ძალებით.
აი ამ ეტაპზე თუ არის რაღაც უკვე დაწყებული ამ კუთხით, მაგრამ დავამატოთ. ამ კუთხით, ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვიძახი სულეიხლა ხან პრაქტიკულად შე კი როგორც წეხნაც აღნიშნე, ბიზნესის კვლევის შედეგებიც კი არ გამოქვეყნებია ოფიციალურად. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახი ბიზნესთან ერთად ვაპირებთ, ვიფიქროთ ერთობლივად, რომ აი ეს პრობლემა, რასაც კვალიფიციურ კადრების მომზადების და ბიზნესის მიწოდების პრობლემა ქვია, ერთობლივი ძალებით კიდევ ერთხელ ვიძახი თვითმართველობა მხოლოდ დამოუკიდებლად ამასთან ამდილად ვერ გაუმკლავდება, რომ ერთობლივი ძალებით ვიფიქროთ ამ სხვა პრობლემის მოგვარებაზე. გასაგებია, როდესაც ჟღერდება ასეთი კითხვა, ბუნებრივია არსებობს დეფიციტი იმისა, რომ სურვილი გააჩნიათ სტაჟირებისა, თუმცა ამის დეფიციტია და გასაგებია თქვენი შეკითხვა. თუ შეიძლება აუდიტორიიდან კიდევ დიახ. მოგესალმებით, მე ვარ თენარ ზენძე, აგაკეთერთ სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სპეციალობის მესამე კურსის სტუდენტი. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ინვესტორებზე, თქვენ ძანეთ ამ შესახებ, რომ აპირებთ კონკრეტული შეთავაზებები გააკეთოთ ინვესტორებთან და მაინტერესებს თუ გაქვთ ამჟამად კონკრეტული ბაზა იმ ინვესტორების, რომლებიც შეიძლება დაინტერესებული იყვნენ ინვესტიციების ქუთაისში დაბანდებაზე. ანუ ისევ კონკრეტიკა. კი ბატონო, მე ცხა მე კი პასუხით მაგას დაკავშირებით. ცხადია, ჩვენ ფიქრობთ, ვთქვათ, თუ როგორ შეიძლება მათთან კომუნიკაცია. რამდენიმე მეთოდი არსებობს ამისა. უპირველეს ყოვლისა, მას შემდეგ რაც ჩვენ ვთქვათ კონკრეტულ შეთავაზებს მომამზადებთ მათთვის, ჩვენ გვაქვს რამდენიმე ვთქვათ გზა მათთან დაკავშირებისა. უპირველეს ყოვლისა, ვთქვათ, მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის რესურსები, რომელიც ჩვენს ჩვენი ქვეყნის საელჩოებს აქვს სხვადასხვა ქვეყნებში და მინდა ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ, რომ თავრობისაგან კონკრეტულ ყველა საელჩოს აქვს დავალებული, რომ მაქსიმალურად იზრუნონ ქვეყანაში ინვესტორების მოძიებაზე და ჩვენს მიერ კონკრეტული შეთავაზების, კონკრეტული ბიზნეს წინადადების მომზადება მათ მნიშვნელოვნად გაუადვილებთ აღნიშნული საქმის ვთქვათ ორგანიზებას. მეორე, რაზეც ყურადღება მინდა გავამახვილო, ჩვენ მაქსიმალურად ვჭიდროთ უნდა ვითანამშრომლოთ ქართულ დიასპორებთან სხვადასხვა ქვეყნებში, მათი ან მათთან დაკავშირებული ვთქვათ პოტენციური ინვესტორებისათვის ჩვენი შეთავაზების წარდგენის კუთხით და მე ვთქვათ ჩვენ მაქსიმალურად უნდა მივიღოთ ვთქვათ მონაწილეობა იმ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმებში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ არაერთი თავად ინვესტორთა, ვთქვათ, უცხოელ ინვესტორთა დელეგაცია ჩამოდის ქვეყანაში, მათ შორის რამდენიმე ჩვენ ქალაქშიც გვსტუმრობდა, ჩამოდის ცენტრალურ დონეზე და ჩვენ ყველა მიმართულებით უნდა ვეძებოთ, ვთქვათ, გზები, არხები მათთან დასაკავშირებლად, მათთვის ჩვენი შეთავაზებების, ვთქვათ, წარსადგენად და ვთქვათ, ფხადია მათ დასაინტერესებლად. მე კითხვის პათოს აბსოლუტურად ვეთანხმები და მინდა გითხრათ, რომ თემ სოფლიოში ინვესტიციები არის გაცილებით უფრო მცირე, ვიდრე ამ ინვესტიციებზე მოთხოვნა არსებობს. ამდენად ჩვენ მნიშვნელოვანი ძალისხმევა დაგვჭირდება იმაში, რომ იმისათვის, რომ ინვესტორები რაც შეიძლება მეტი ოდენობით იქნეს მოძიებული და მოზიდული ქალაქისაკენ, მათ უნდა გაუკეთოთ ჩვენ კონკრეტული შეთავაზებები, რათა ისინი ჩვენ დავაინტერესოთ. ჩვენი ქალაქი გახდეს უფრო სხვასთან შეცვლა, ვთქვათ, პოტენციურ არჩევანთან შედარებით მათთვის უფრო მიმზიდველი. ხა, რას ვაკეთებ ჩვენ ამისათვის? ჩვენ თელიქ შეთავაზებებს მათთვის ვაკეთებთ უპირველეს ყოვლისა. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ საკმაოდ ფართო, ასე ვთქვათ, მასშტაბიან პრივატიზაციის პროცესს ვახორციელებთ ქალაქისა. ანუ მე საუბარი მაქვს, ვთქვათ, კონკრეტული მიწისნაკვეთების მათთვის შეთავაზებაზე, კონკრეტული შენობა-ნაგებობების, რათა მათმა თავიანთი ბიზნესი სხვადასხვა მიმართულების, ეს იქნება საწარმოო თუ მომსახურების სფეროში ქალაქში განავითარონ. და ჩვენ ასთავარია მათ მაქსიმალურად ფართო ბაზარი უნდა შეუქმნათ აქ, იმისათვის, რომ მათი ბიზნესი ადგილზე აღმოჩნდეს მომგებიანი. გასაგებია, თუ კი მიღებულია ამ შეკითხვაზე პასუხი, მაშინ შემდეგი მიღებულია, ხომ? და ძალიან მესმის თქვენ ითხოვთ დაკონკრეტებას და ძალიან კარგია, რომ თქვენ მოსაზრებას აჟღერებთ ამ კუთხით და ბატონი პაატა კიდევ პასუხობს მომავალ დროში, აწმყოში იქნება მხოლოდ ერთი წინადადება, ვახორციელებთ პრივატიზაციას, მივიღებთ მონაწილეობას, უნდა ვეძებოთ, ჩავერთვებით და ასე შემდეგ. ძალიან კარგია, რომ ეს სამომავლოდ მაინც არის დაგეგმილი. ამჟამად მხოლოდ ერთადერთი იყო აწმყოში გაჟღერებული, ვახორციელებთ პრივატიზაციას. თუმცა ეს უკვე ალბათ წინ გადადგმული ნაბიჯია. თქვენ გისმენთ?
მოგესალმებით, მირანდა შალამბერიძე, აგაგიწერთ სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის მესამე კურსის სტუდენტი. მაინტერესებს ტურიზმის განვითარების კუთხე, თუ იგეგმება კონკრეტული პროექტები და ამ პროექტების განხორციელება ქუთაისის ბიუჯეტის ხარჯზე მოხერხდება, თუ ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან მოხდება მიზნობრივი ტრანსფერი. დიდი მადლობა. მადლობთ, მოგახსენებთ ტურისტთან დაკავშირებით. Minda kitkhat ro, vtkvat, khilat ari saubari khalakis funktsiaze tu rogo ra tipis khalak sheizleba ikos. Turistuli, samretsvelo, saganmanatlebo da ase shemdeg. Me piradat rogorc ekonomistis chei mosazreba rom ert romelime funktsiaze khalakisas vtkvat damqareba da mkhod masa vtkvat erti romelime mimartulebit gamintareba ar ikneba mizan shetsonili, albat randomime as vtkvat dziitadi mimartuleba unda ikne shercheuli da ert ert ase dziitadi mimartulebat me პირადად ნამდვილად მესახება ტურიზმის განვითარება. რა შეეხება ტურიზმს, მინდა რამდენიმე ციფრით სახით სტატისტიკა გითხრათ. ჩვენ მოგეხსენებათ თვითმმართველობას აქვს ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი, რომელიც მიზანი გახლავთ ტურისტებისათვის ინფორმაციის მიწოდება, მათი უზრუნველყოფა, სხვადასხვა საინფორმაციო მასალებით ქალაქის ტურისტული პოტენციალის შესახებ. ცხადია, ამ ტურისტულ საინფორმაციო ცენტრში ტურისტების გარკვეული რაოდენობა შემოდის და ჩვენ ვაწარმოებთ მათ აღრიცხვას ბუნებრივია სტატისტიკას ქვეყნების მიხედვით და ამდენად მე შემიძლია ზუსტი სტატისტიკა მოგაწოდოთ იმ ტურისტების რაოდენობის შესახებ, რომელიც ჩვენ საინფორმაციო ცენტრში იქნა შემოსული და თუ მინდინარე წლის 6 თვის მონაცემებს გადავხედავთ და შევადარებთ მათ შესაბამისი წლის, გასული წლის შესაბამის პერიოდს, დაახლოებით 40% ით იქნა 6 თვის მანძილზე მიმდინარე წლის 6 თვეში ტურისტების რაოდენობის შემოდინება ჩვენ საინფორმაციო ცენტრში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. თუმცა ვისიც მინდა გითხრათ აქვე რომ მქონდა თვეები, მაგალითად თებერვლის თვე, როცა პირიქით ვთქვათ უარყოფით შედეგებიც ჰქონდა, კლებაც ჰქონდა, მოგესალმება თებერვალში საკმაოდ ცუდი ამინდები იყო ქალაქში და ალბათ ამის გამო. თუმცა საერთო ჯამში დაახლოებით 40%-ით გაიზარდა მიმდინარე წლის 6 თვეში წინა წლის 6 თვეში შედარებით ვთქვათ ტურისტების რაოდენობა. ეს არის გარკვეულწილად იმ პრო და შედეგი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ გვაქვს გაცილებით მეტი გასაკეთებელი ამ მიმართულებით, გვაქვს ბევრი პრობლემა, რომელიც არის აუცილებლად მოსაგვარებელი. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ გვჭირდება ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, უნდა ვაღიაროთ და ნამდვილად არ არის დასამალი თითოეული ჩვენთანგანი, თორსა ქალაქში გავდივართ, ხედავთ, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურა არც თუ ისე კარგია, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში გვაქვს და ჩვენ მნიშვნელოვანი პროექტები მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს განსახორციელებელი ჩვენი მხრიდან ტურიზმის ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამას ჭირდება დიდი ფინანსური რესურსები და ჩვენ ამისათვის უნდა ერთის მხრივ ჩვენი რესურსები გამოვიყენოთ და მეორეს მხრივ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ თქვათ გარე რესურსების მოძიებაზე. მე მხედველობაში მაქვს როგორც დონორებიდან მიღებული დაფინანსებაზე დაფინანსება, ასევე ცენტრალური ხელისუფლებიდან და მე მინდა ერთი კონკრეტული მაგალითი გითხრათ. თქვენ როგორც წეხანაც აღვნიშნეთ, ჩვენ გვაქვს საინფორმაციო ცენტრი, თუმცა მას არ აქვს საკმარისი რესურსი იმისათვის, რომ ტურისტებს შესთავაზოს ის სერვისი, რომელიც მათ ჭირდებათ. სწორედ ამიტომ ჩვენ მოსკოვთ ქალაქის მერს უკვე საკრებულოსაგან მიღებული აქვს თანხმობა განახორციელოს მოლაპარაკებები მუნიციპალური განვითარების ფონდთან შესაბამის ფინანსური რესურსების ასე გამოყოფაზე თანამედროვე სტანდარტების ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის აშენების მიზნით. ჩვენ მიმდინარე წელს განახორციელებთ სავარაუდოდ ამ პროექტის მოსამზადებელ სამუშაოებს და უშუალოდ ასე მის დაფუძნებაზე გადავალთ ალბათ მომდენო წლიდან. აღნიშნული ახალი ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი იქნება გაცილებით უფრო მრავალფუნქციური, გაცილებით უფრო დატვირთული. ის შესთავაზებს ბევრ სხვადასხვა სერვის ქალაქში ჩამოსულ ტურისტებს, მათ შორის მხედველობაში მაქვს აეროპორტიდან ქალაქამდე ტრანსპორტირების საკითხი, შესაბამისი სტანდარტების ასე ვთქვათ ტრანსპორტით, ელექტრონული გიდის მომსახურებით, თუნდაც ბარგი შენახვის უზრუნველყოფით ტურისტებისათვის საინფორმაციო ცენტრში, თუნდაც ადგილზევე სხვადასხვა სერვისის მიღების, მათ შორის სასტუმროების და სხვა ობიექტების დაჯავშნის თუ ბილეთების შეძენის კუთხით, მათ შორის მათი ტრანსპორტირების კუთხით, ტურიზმის საინფორმაციო ცენტრიდან სხვადასხვა ტურისტულ ობიექტებამდე, ქალაქში თუ ქალაქის შემოგარენში და მთელ რიგი სერვისებს, რაც აუცილებელი არის იმისათვის, რომ ტურისტი დაინტერესდეს ჩვენი ქალაქით, უფრო მეტი რაოდენობით შემოვიდეს და ასე შემდეგ. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული
توریسمی سایه اینفارماتیو تندریس مشنه بلوبا تنها مدرسه استاندارت بیت ماتی شکنوا روملیت ازورم ول خوبس است که میتی توریست بیشه مودینه باس کی دوباره تیم نشون لواحی ساکت خی آمی مرطوله بیت را اسالیس اسه به ایروپورتی ساکت خی چون استیلوتر مکسیمالوت میتی است که پیدا پیلی رئیسی داو است که تاوجی کند خواست که حالا که بیس می مرطوله بیت مگه خسنه باتر میم دینار توش کی بیس رئیسی دائما تا ساوباری باکس خوامی مرطوله ببزد مینایدن آنالیز ما چون اروم چون تان توریست بی قلاز میتی راودنو بی چه مودیانیم کلا که بیان سطح چون واقع پیدا پیری پرنه بی تا چه مودیان ایروپورتی آمیتو ما می مرطوله بید تا نکتی اورات مشاهد کی دو پرومتی اکتی اورو با گمار تپس ایمی ساتوس روم لاتچه از لبا میتی رئیس بی داینیش نوس مقالت هتی کنکرتولی مقالتی نمین دقت کرد چون مگه سنت مترو آدرس کند که ایویس رئیسی دا چه سبب می ساتو کرای نایی خو ایم خوک نبی سامه اورشی سای دانس قلاز میتی توریست بی چه مودیو دا کلاکشی رئیسیس گاوک می بام کالکو اولتیلا تو کرای نام کوت خی تو کان است که تو کرای توریست بی چه مودی نبا او کان داخیا دیا خالب تو پروتکس هب نه تا تون تا پیدا پی رئیسیس آدرس شم دک چون تو کد پیروش شده گپ سات خود داوتا مموارشی کی دیو پرو مت اکتی اورو با سوئلو دبی تام کوت خی کسای که بیام کی باتون تو کن داشم دک تو کن تی بیزنس هم تو سات سوشل میت نه تو شلی باتو تا مکل با سو خبر رو میت باتون باتا میتونم برم ورم واسرت تراشی لانا سولا کلی دس سپتیال بات توریسمی دا میسه کالیفیکیور کادرپن دکاوش رو بیت میدا داگیش وقت فیفا ما این ترسیبس خیز دوید کاکتوارا کنکرتولی ایده بی ان پروگرام بی رو گرم دموقتش چه می رو گرد ریگی تی ستودنتیس کالیفیکاتی زمان لیوه دا سپیسیالیست دا چه مقالی ببا اصلا ما این ترسیبس ایسیت رو مخته با توارا پرکتیک بیس دا پیناسه با ان توشه بیت خوفت خیلس پرکتیک بیس دا پیناسه با هاشی دا اصلا ما این ترسیبس هم سبتی درستولی ارگانیزاسیا اون میده و اخورسی علیه ترینینگ هف سورتیانی ترینینگی هاریس که آفیتی هوری گیده بچه همو قلی ببیسا دا ساماسی داری غیرس از سورتیانی کورسی دا ما این ترسیبس تو کنی خریدن تو مخته با ان نتیلیز دا پیناسه با رایمه خیلی شد صوبه را شویزگا تو منتیل بیشن تیدی مطلوبا کی باتون شوست؟ کی پاسخت؟ چون کی باتونو؟ چون تعداد واخورتیلیت صحبت کرد. خود از خود پروژت تپس توریستیس پروشی کوادریبیس که دامزد تپس کوتخیت کاسولی کویریس اوریکویریس تینا از کندا از کد ترینینگیس توریسمی سرانو ادمینستراسیا سنتات هر سه بولی توریستولی ابیکت تپس میخدهلو باش مانکس استون روی بیس از کویریس ابیکت تپی ممساخوری پرسونالیس که دامزد تپس کوتخیت میگه تخم تقریم اس هریس از کد ساکماوت از کد ایستیس پروشیس که ادربیس که دامزده با ماتی تنها مدرسه استانارت بزنم دامزده و زمان نشون لوانیا میندا گیت کاتو چون هم کوت خیت اخلاق کاوس پوزنالیس دلگاتیا روملیت توریس بخاری مسخره بخاری که سامع لبازه مشاوس کنکرتور میتی تبز گوادلیس کنکرتور رکومنداتیا بز گوادلیس ما چوری چون تنها مشون لبسا تو رو گرم دایک نس اسپرو ارگانیزه بولی تا هم کوت خیت تنام شلوم از خواسته شوریس ارگانیزاسیا تن واقعیت را تا کدام زده به بی پرمانت اولی خو سامس پروشی تا عرصه بول توریست اولی ابیکت از کادر بی کنن از کد سایت شوریس و کالیفیکاسی است نزد می خوانی راچه خب این داپینا سه راچه خب پونه برویا چون چونی رسول سبیس پارگلشیم از کاوسی از کد داپینا سبیس گامو کپاس تخدیا بر وقتند تون تا گوکس از کد ملا پاره که چون سپارتنر ارگانیزاسیا تن رود ماچوریسی گوی پوزنالیس دلگاتیا سر نمیل تی خلا شما دگما زایسینی می‌آوریم ویزیت گفتم این دو نیویورسیتی تفشی ماتمی ارکنس تقریباً تاکید خویی پрактиکولی لکسیه بی سمیناره بی خارجستان توریسمی مسخره بی خارجکس گام جواب سیماس تکاشی رفت. کسی که بیام لانا ای قطواره دیگه کی باتون دیگه کیسمت؟ مگه سلام بیت گیورگی کپولادزه اگر بیترکی سلام دست پونیورسیتیس مگستر ساکرتوریس تاروبیس میاد رامودن مدرسه نیم دان سبولی پروژتی زلیری رژیونه بی زلیری ساکرتوریس اتوبیس ما این ترسیبس راگیک مگا تراست دگی اکش تایسیس تیت مرتوله با سام پروژتن دگاوشی دبیت تان مکلت کی پاسخ خب تزگه خواهد سنترالوری خیلی سوپلی بیس میاره است که داغه گمیلی پروژتی رو مالی تاسه سنترالوری خیلی سوپلی بیس میاره خورتیل دبا تخدیا چون کمپتنسیز پارگلابشی قوی مخلی وقت خوبت خیلی این سنترالوری پروژتی از گان خورتیل دباس ما چور سیم پروژتی رو مالی تکنن دا ساخلت هسته مگه خسنه ما تارسه از پروژتی بیاد تار مونی ساکارتولوشی داشت دک چون کمپتنسیز پارگلابشی از اینکه با متارم هم تان ورتیل تو بیس کوتخیت تا کافشی ره بیسکوت خیت و کنسولی ره بیسکوت خیت از اون لکوب تا همچنین خواهش دخمه باست. تون تا که دوباره خیلی خاصو سوندم. تند زیت هدیه است که اکتیو ببی همچنین خواهش خورتیل دوباره سنترالو خیلی سوپلی بیسمیر.
დიდი მადლობა, ქავტონ სოფო. მოგესალმებით. Საფონიანი ქუთაისის განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრი. ჩემი კითხვა იქნება ისევ დასაქმების თემასთან დაკავშირებით. Მე უფრო დავკონკრეტდები უბრალოდ, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების საკითხებზე და მე მაინტერესებს ადგილობრივ თვითმმართველობას, მერიას, თუ აქ რაიმე სამუშაო გეგმა შემუშავებული ამ ადამიანების დასაქმების მიმართულებით და კონკრეტულ ვაკანსიას ხომ ვერ გვეტყოდით, რომელიც შეიძლება წარუდგინოთ და გადავცეთ ჩვენს ბენეფიციარებს, რომელიც ჩვენს მონაცემთა ბაზაში უკვე 190-მდე არის დაფიქსირებული. დიდი მადლობა. მადლობთ შეკითხვისთვის. კიდევ ერთხელ მე მინდა ცალსახად დავაფიქსირო ჩვენი პოზიცია, პირადად ჩემი და თვითმმართველობის პოზიცია, რომ ჩვენ ცხადია ვერ ჩავერევით კონკრეტული ადამიანისა და ბიზნესის ურთიერთობებში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ჩვენი მხრიდან ჩვენ უზრუნველყოთ ეტაპობრივად ქალაქში გარემო იმისათვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე კონდეთ შესაძლებლობა თავისუფლად გადაადგილდნენ, თავისუფლად მივიდნენ დასაქმების ობიექტამდე და ასე შემდეგ და ნაკლებად დაუშვათ, ვთქვათ, ჩვენ თავად ვაკანსიების გამოცხადებაზე ან კონკრეტული სამუშაო ადგილების შექმნაზე, ბუნებრივია პირდაპირი ფორმით, ვთქვათ, ვერ მოახერხეთ. მაგრამ დასაქმების კუთხით მათი საზოგადოებაში ინტეგრირება ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ამას გულისხმობ, რომ ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად ეტაპობრივად ხადია, ერთბაშად ეს ვერ მოგვარდება, ქალაქში შეიქმნას გარემო, როცა ნებისმიერ პირს, მათ შორის იმ პირებს, რომელზეც ახლა საუბარი ქონდა, თავისუფლად შეეძლოს თუნდაც გადაადგილება და ნებისმიერ ობიექტამდე მისვლა თუ იმ სამუშაოს კეთება, რაც ნებისმიერ სხვა პირს შეუძლია. მიღებულია კაპიტან სოფო ნაწილობრივ ალბათ კონკრეტული ვაკანსიები მაინტერესებდა. ხადია, კიდევ ერთხელ შეზღუდული შესაძლებლობა არნიშნავს მკვეთრ შეზღუდვებს, ეს მარტო გარემოს მოწესრიგება არ არის, ეს არიან ადამიანები, რომელთაც აქვს უნიკალური უნარები და შეიძლება რაღაც საკითხში იყვნენ შეზღუდულები, მაგრამ ეს არ უშლით მათ შრომის უნარიანობაში ხელს. ამიტომ მე უფრო მაინტერესებდა კონკრეტული ის ვაკანსია, რომელიც შემეძლო თუნდაც თვითმმართველობაში, თუნდაც საჯარო სამსახურებში ისეთი სამუშაოები, რომელიც შეიძლება ამ ადამიანებს შევთავაზოთ. ნებისმიერი ვაკანსია, რომელიც თუნდაც თვითმმართველობაში ცხადდება, ეს არის საჯარო და ბუნებრივია, ჩვენ არანაირ შეზღუდვას იმას დაკავშირებით, თუ ამათო შესაძლებლობის პირ შეუძლია თუ არა, ცხადია იქ არის განათლების მოთხოვნები და ასე შემდეგ, მაგრამ მისი ფიზიკური შესაძლებლობიდან გამომდინარე ცხადია არავის შეზღუდვას არ უწესებთ. რაც შეეხება უშუალო დასაქმებას, ჩვენ სპეციალურად მათთვის ვაკანსიებს, ან თუნდაც ნებისმიერ სხვა არადასაქმებული პირისათვის სპეციალური ვაკანსიების შექმნა, ხელოვნურად სამუშაო ადგილების შექმნა, მე როგორც ეკონომისტი მიმაჩნია, რომ მიზანშეწონილი არ არის. ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ყველასათვის თანაბარი პირობები, სადაც ყველას ექნება, თქვა, თავისი განათლების შესაბამისად დასაქმების შესაძლებლობა. დიდი მადლობა, ვარლამ გისმენთ. მოგესალმებით, აკაკტერის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სამართლის და სოციალური მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტი ვარლამ გემწურაშვილი. თქვენ მონოლოგის დროს ახსენეთ, რომ აწარმოებთ თქვენი სამსახური ბიზნესის განვითარების გზით კონკრეტულ კვლევებს და რომელიც დაგეხმარება შემდეგ სტრატეგიის ჩამოყალიბებაში, ქუთაისის ეკონომიკის განვითარების სტრატეგიის ჩამოყალიბებაში. მე მაინტერესებს, ანუ ქუთაისის ინფრასტრუქტურული განვითარება, ქუთაისის კეთილმოწყობა არის თუ არა განხილული თქვენ სტრატეგიაში და თქვენ ისიც აღნიშნეთ, რომ რამოდენიმე ინვესტორმა თავი შეიკავა იმის გამო, რომ ქალაქში არის რთული და კატასტროფული მდგომარეობა მისი კეთილმოწყობის და ინფრასტრუქტურული განვითარების მხრივ. ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, როდესაც ტურისტებს ვეპატიჟებით ქალაქში, არ არის ჩვენი ქალაქის მიწის ზედა და მიწისქვედა გადასასვლელები მოწესრიგებული. ჩვენი როგორც ახალგაზრდების აქტივობა ამ მხრივ თქვენთვის როგორი მნიშვნელოვანია და ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩემი თაოსნობით თუ საჭირო იქნება დაგეხმარებით, ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე შეგვიძლია ქალაქს დავეხმაროთ და არის თუ არა ეს გაწერილი მოხალისეების დონეზე, შეგვიძლია თუ არა ჩვენ ქალაქს დავეხმაროთ კეთილმოწყობაში. დიდი მადლობა. კი ბატონო, შევესწრო უპასუხო ძალა ახალგაზრდა. ერთი რამ მინდა დავაკონკრეტო, მე ჩემს არ ყოფილა განცხადება გაკეთებული, რომელიმე ინვესტორმა ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობის გამო თავი შეიკავა ქალაქში, ესეთი ფაქტი მე პირადად არ მქონია, სიმართლე გითხრათ, თუმცა მეორე ნაწილი შესაძლოა ინფრასტრუქტურული პრობლემები ქალაქში აბსოლუტურად აგეთანხმებით.
თუნდაც კოლევამა ჩვენა რომ თეილერი ინფრასტრუქტურულ პროექტებს ასახელებენ ჩვენი მეწარმეები, რომელიც მათი აზრით უშლით მათი ბიზნესის განვითარებას ხერს. ეს არის თუნდაც იგივე საგზაო ინფრასტრუქტურა, თუნდაც იგივე წყალმომარაგების პრობლემა, თუნდაც ენერგომატარებლებზე მაღალი ფასები და ასე შემდეგ. ჩვენ მინდა გითხრათ, რომ თელერიგი ამ მიმართულებით მუშაობთ, საგზაო ინფრასტრუქტურა მოწესრიგების აქტიურ რეჟიმშია და მე მესმისო დღესაც თუნდაც ტურიზმის სფეროს განვითარებას ეს ნიშნულად უშლის ხელს და ამიტომ ჩვენ კიდე მეტი ძალის ხმა გვჭირდება ამისათვის. თქვენ იცით, რომ იგივე წყლის სისტემის, თქო, წყლის მოდივართა არსებობის პრობლემა მოგვარების პროცესშია, თელერიგი პროექტები ქალაქსა აქვს დაგეგმილი, რომ წლების მიხედვით, ბუნებრივი არაერთ წელიწადში, წლების მიხედვით პრაქტიკულად გადაწყდება აღნიშნული პრობლემა. მე გეთანხმებით, რომ ბიზნესის განვითარებისათვის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პრობლემები არსებობს დღეს და გეთანხმებით იმაშიც, რომ თავარი დახმარება, რაც ჩვენ შეგვიძლია ბიზნესს გაუწიოს, სწორედ ამ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება არის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახ, კვლევის შედეგებიდან გამომდინარე, კონკრეტული პრობლემების საფუძველზე გვექნება კონკრეტული შეთავაზები მათთვის ამ მიმართულებითაც. რაც შეეხება თქვენს ჩართულობას ახალგაზრდებს, მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენთვის ნებისმიერი ადამიანის ახალგაზრდის თუ ასაკოვანის იდეები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ძალიან აქტიურად განვიხილავთ მათ. ძალიან დიდი მადლობა. ფაქტიურად მიღებულია თქვენი შეთავაზება და ჩვენ შეგვიძლია ამ კუთხით მონიტორინგი განვახორციელოთ. დიახ, მედია მაქვს ხელმძღვანელობაში, ასე რომ მე მგონი კომუნიკაცია, რასაც გადაცემა ისახავს მიზნად, ეს არის აუცილებელი, კომუნიკაცია მოხდეს. დღეს ნაწილობრივ შედგა. ძალიან დიდი მადლობა მეორე ბლოკის სტუმრებს, აუდიტორია მაქვს ხელმძღვანელობაში, ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს და მე მინდა გავაჟღერო თქვენი გვარი და სახელები: მირანდა შავანბერიძე, თეონ არსენიძე, ლანა სულაკოლიძე, ვარლამ კინწურაშვილი, გიორგი კეპულაძე, სოფო კუპატაძე, სოფიო ონიანი, ესენი უკვე სოფო კუპატაძე, სოფო ონიანი, ქუთაისის განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრის წარმომადგენლები. ძალიან დიდი მადლობა. მესამე ბლოკში ჩვენ ასევე გვეყოლება აუდიტორიის წარმომადგენლები და აუცილებლად დარჩით ჩვენთან ერთად, თუკი რა თქმა უნდა ეს თემა თქვენთვის საინტერესოა. ჩვენი გადაცემის მესამე ბლოკის სტუმრები ასევე გახლავთ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები. ისინი თავიანთ თავს, რა თქმა უნდა, თავად წარადგენენ, როდესაც კითხვას დასვამენ და იმ ახალგაზრდა იურისტ და უკაცრავად ეკონომისტთა ასოციაციის იმერეთის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა ბატონ პაატასთან, იმედია შეკითხვები შეეხება პრობლემურ საკითხებს და მე ვფიქრობ ბატონი პაატა შემდეგ უკვე კომპეტენტ პასუხს გასცემს. მოგესალმებით, მე ვარ ეკალეჟავა, ტურიზმის სპეციალობის მეოთხე კურსის სტუდენტი. თქვენ ბევრი ისაუბრეთ ტურიზმის განვითარებაზე, მე მინდა რომ ესეთ შეკითხვა დაგისვათ. როგორი არის თქვენი შეხედულება ქუთაისის როგორც ქალაქი მუზეუმის მოწყობის შესახებ? კი ბატონო, გიპასუხებთ. ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, თელერიგი ტურისტული პროექტების განხორციელების, უბრალოდ ქალაქის ტურისტულად მიმზიდველობის გაზრდისათვის თელერიგი პროექტების განხორციელების იდეა, მათ შორის ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობის კუთხით. ბევრი, ასე ვთქვათ, ვარიანტი გვაქვს ამასთან მიმართებაში, ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი, დაწყებული, ასე ვთქვათ, ტურისტული ობიექტებამდე ტრანსპორტირების საკითხის მოგვარებით, დაწყებული თუნდაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებაზე ტურისტებისათვის მისა, ასე ვთქვათ, საჭირო საინფორმაციო მასალების უზრუნველყოფით, ელექტრონული რუკების, ელექტრონული აპლიკაციების, ასე ვთქვათ, აპლიკაციები დაწყებული, დამთავრებული თელერიგი ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისაკენ მიმართული პროექტების განხორციელების. მე ჩვენ ფიქრობთ, რომ ყოველივე ამათ კომპლექსურად განხორციელება უნდა უზრუნველყოს ქალაქის ტურისტულად უფრო მიმზიდველად გახდომა, თუნდაც ვიდრე დღეს გვაქვს. მადლობთ. ანუ მე მინდა გითხრათ ასევე ის, რომ ჩვენ როგორც სტუდენტებს, აგრეთვე უნივერსიტეტის პროფესორებს გვაქვს ჩვენი შეხედულებები ასევე და ძალიან მოხარულებები იქნებით თუ მომავალში ვითანამშრომლებთ და გვექნება საშუალება, რომ თქვენთან ერთად განვახორციელოთ ეს პროგრამა. კი ბატონო, წინა ბლოკშიც აღვნიშნე, რომ ჩვენ ვთქვათ, მზად ვართ მივიღოთ და განვიხილოთ ნებისმიერი იდეა. პირიქით, მადლობების დაგჭერით თუ ასეთ ვთქვათ პროექტებს და იდეებს მოგვიტანთ, ჩვენ მზად ვართ სათანამშრომლოდ ნებისმიერი იდეის მიღებისა და განხილვისათვის. მადლობთ. დიდი მადლობა.
მოგესალმებით. მე ვარ ირაკლი მამაგეიშვილი, ფინანსების მეოთხე კურსის სტუდენტი და მაინტერესებს არსებობს თუ არა ქალაქის რეკონსტრუქციის გეგმა. მაგალითად რომ გითხრათ, აი ავიღოთ აღმაშენებლის გამზირი, რომელზეც გარკვეული წლის წინ განხორციელდა პროექტი და იქ არსებობდა გარკვეული განათებები და ის საერთოდ განადგურდა. და რამდენ წელიწადში ერთხელ ხდება ასეთი ადგილების რეკონსტრუქცია. მადლობთ. დიდი მადლობა. მე ამას დაკავშირებით ცხადია ეს უფრო ასე ვთქვათ კეთილმოწყობის და ინფრასტრუქტურის სამსახურის კომპეტენცია და მას შეუძლია უფრო კონკრეტული და დეტალური პასუხის გაცემა. თუმცა მინდა გითხრათ რომ ჩვენ მუშაობთ ქალაქის ურბანული განვითარების გეგმაზე, რომელშიც ასახული იქნება თუ ქალაქის თითოეულ ნაწილს რა ფუნქცია ექნება, რა ფორმით მოხდება მისი განვითარება, რა კონკრეტული პროექტები განხორციელდება კონკრეტულ ასე ვთქვათ ტერიტორიულ ერთეულში და სწორედ აი ამ კითხვის წარმოშობის საფუძველი არის სწორედ ის რომ ჩვენ არ გვაქვს ჯერ კიდევ ურბანული განვითარების გეგმა და ამ დოკუმენტის კონკრეტულად შედგენის შემთხვევაში მაშინ ყველა ადამიანს ექნება ინფორმაცია თუ უახლოეს წლებში რომელი მიმართულებით რომელ უბანში რა კონკრეტული პროექტების განხორციელება დაიგეგმება. მე ამ შემთხვევაშიც მოუწოდებ საზოგადოებას რომ თუნდაც ამ პროექტის ამ დაგეგმარების პროცესში აქტიურად ჩაერთონ და მათი იდეები თუ როგორ შეიძლება კონკრეტული ასე ვთქვათ ტერიტორიულ ერთეულები განვითარდეს, რა კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტები შეიძლება მათში განხორციელდეს, იდეები იქნას მოწოდებული. მადლობა. დიახ. მოგესალმებით. დიახ. მადლობა მოწვევისთვის. მე ვარ ონისა ქაჩაკიძე, ტურიზმის სპეციალობის მეოთხე კურსის სტუდენტი. მე მაინტერესებს თქვენ ისაუბრეთ ქალაქის სახის შექმნაზე. და რამდენად იგეგმება ქალაქში, ქალაქის ცენტრში არსებული დანგრეული შენობების რაღაცა ფუნქციის მიცემა ან გაახლება, იმიტომ რომ ცოტა ცუდი სანახავია, როგორც მაგალითად თეთრ ხიდთან გავივლით, იქ დანგრეული შენობა არის და არ არის სასურველი იმის ნახვა ან ჩვენთვისაც და ტურისტებისთვის. რამდენად მოხერხდება ამ პრობლემის მოგვარება? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. საკმაოდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვა, საკმაოდ ასე ვთქვათ სიღრმისეული პრობლემა არის, მინდა გითხრათ აქვე აღნიშნული პრობლემა. არის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული უსახური შენობების ერთი წყება, რომლებიც არის კერძო საკუთრებაში, ქალაქის ცენტრში მათ შორის და არის ისეთი, რომელიც თვითმმართველობის კომპეტენციაშია. ჩვენ თვითმმართველობის საკუთრებაშია. ჩვენ ცხადია ვცდილობთ, რომ ჩვენს საკუთრებაში არსებული შენობების ფასადი იქნება თუ ზოგადად იერსახე მაქსიმალურად მოვაწესრიგოთ და მე გეთანხმებით, რომ ეს პრობლემა ჩვენ ნამდვილად გვაქვს და მასზე ზრუნვა აუცილებელი არის, თუმცა არის ვთქვათ კერძო საკუთრებაში არსებული ობიექტები, რომელსაც ჩვენ სამწუხაროდ ვთქვათ პირდაპირ მათთვის რაიმე კანონხსუფლება არ აქვს. სამწუხაროდ, იმიტომ რომ თავის დროზე აღნიშნული შენობების ვთქვათ მშენებლობის ნებართვა ან პრივატიზება მოხდა უპირობოდ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში უკვე როცა ვახდენ შენობების თუ სხვა თვითმმართველობის საკუთრებაში სხვა ობიექტების პრივატიზებას, უსვამთ კონკრეტულ პირობებს, თუ რა ვადაში უნდა იქნეს უზრუნველყოფილი მისი მოწესრიგება. სამწუხაროდ, ადრე პრივატიზებულ ასე ვთქვათ ქონებებს აღნიშნული პირობები ჩადებული არ აქვს და ჩვენ სამწუხაროდ კიდე ხას უსვამ ხშირად არ აქვს ბერკეტი, რომ კერძო საკუთრებაში არსებულ ამა თუ იმ ქონებაზე, როცა ის არის მოუწესრიგებელი, როცა ის ამახინჯებს ქალაქის იერსახეს, რაიმე ზეგავლენა ვიქონიოთ. თუმცა კიდევ ერთხელ ხას უსვამ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი საკუთრებაში არსებული ქონების იერსახე მაქსიმალურად მოვაწესრიგოთ, რომ ეს ტურისტებისაც მიმზიდველი იყოს. მაგრამ მაინც ეს ქალაქის ცენტრში ხდება, ხო? ბატონო, ქალაქის ცენტრში ხდება და ეს ჩარევა არ შეგიძლიათ რაღაც უხეში ჩარევა ალბათ. მაგრამ ან თხოვნის სახით, ან რაღაც კომუნიკაციის სახით, იმიტომ რომ ბუნებრივია გეთანხმებით აბსოლუტურად ქალაქის ცენტრში ხშირად გვაქვს ისეთი ობიექტები პრივატიზებული, რომელსაც არ უდებს პირობა. მე რას გულისხმობ? მე გულისხმობ იმას, რომ როცა მიწის ნაკვეთს თუ შენობას ყიდი, მას უნდა კონკრეტული პირობა ჩაუსო პრივატიზაციის პროცესში, რომ დაუშვათ გაყიდვიდან რაღაცა გარკვეული ლოგიკური დროის შემდეგ ის მოაწესრიგებს აღნიშნულ შენობას ან მის იერსახეს კონკრეტული ასე ვთქვათ პროექტის შესაბამისად. როცა ესეთი პირობა ჩადებული არ არის, უკვე რთულია მასთან შემდეგ. ანუ შეიძლება იყოს ეს რაღაც უსახური შენობა წლების მანძილზე და ვერანაირი თუნდაც ადმინისტრაციული
თუ კონკრეტული ბერკეტი თავიძოზე ჩადებული არ აქვს სამწუხაროდ ძნელია ასეთ შემთხვევაში კონკრეტულ კერძო საკუთრებას ურთიერთობა ბაზია აქვს სამწუხაროდ თუ კი პირობა მას არ ექონდა პრივატიზაციის დროს ჩადებული პრივატიზაციისას ძალიან ცუდია რომ ამ შემთხვევაში კანონი რაღაცა კი ბატონო შეგიძლიათ ისევ და ამათ თქვენ ახსენეთ რომ არ ვალდებულება თუ არ არის ჩადებული ხელშეკრულებაში ვერ ვაიძულებთ ასეთი სახის ვალდებულება თუ იყო ჩადებული კინო საქართველოს შენობის მშენებლობის დაწყებამდე იმ ორგანიზაციასთან რომელიც აშენებს ამ კინოთეატრს და ქართული კინოს სამშობლოში კინოთეატრი არ გვაქვს დღესდღეობით სამწუხაროდ ისეთ თემებზე გადავდივართ, რომელშიც შეიძლება მე კომპეტენტური პასუხი არ გაქცეთ, იმიტომ რომ ნებართვების გაცემა და პროექტის შეთანხმება არ შედის ჩემი სამსახურის კომპეტენციაში, თუმცა ცხადია, როცა პროექტი გაიცემა მშენებლობაზე, მისი ყველა დეტალი შეთანხმებული უნდა იყოს თვითმმართველობასთან. თუ პროექტი მშენებლობის პროცესში პროექტიდან მოხდება გადახვევა, შესაბამისად სამსახურმა მასზე რეაგირება უნდა მოახდინოს. სამწუხაროდ მე მეტი სიღრმეში აქ შესვლა ნაკლებად შემიძლია, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხას სოამ ნებართვის გაცემა მათ შორის სამშენებლო საქმიანობაზე ცხადია ჩემი სამსახურის კომპეტენციაში არ შედის. მე ერთი რამ შემიძლია მხოლოდ გავაჟღერო და ნამდვილად არ მინდა ეს ინფორმაცია მცდარი აღმოჩნდეს, მაგრამ ვფიქრობ რომ არ იქნება მცდარი, იქიდან გამომდინარე რომ პირდაპირ ეთერში სწორედ აი ამ თემასთან დაკავშირებით იყო საუბარი, ასევე ტელემაყურებლებიდან შემოვიდა მაშინ ზარი და ითქვა რომ კინოთეატრის მშენებლობა რომელიც წლებია მიმდინარეობს და ჩვენ ამას ვხედავთ და განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ახალგაზრდებსაც ალბათ ავენტი ასაკი ცოტათი გადაეწიათ იმდენი ხანი მიმდინარეობს არის. როგორც თქვენს უკვე წელს აუცილებლად დასრულდება და ამის პირობა თითქოს ამის პირობა დაიდო და მე რატომღაც მგონია რომ ეს პირობა უნდა შეასრულონ. დიახ, მე მგონი უნდა შეასრულო. დიახ, კიდევ თუ გაქვთ შეკითხვა შეგიძლიათ და კი ბატონო. მოგესალმებით, ფინანსების სტუდენტი აგაკი წერეთლის ქაჯაიაბაია. ანუ ტურიზმზე და ინვესტიციებზე ასე თუ ისე დაფუძნებულია ჩვენი ეკონომიკა. მაინტერესებს, ანუ ტურიზმისთვის და ტურისტებისთვის აუცილებელია ჩვენ ქალაქში იყოს როგორც ჰოსტელები, ისე ჰოტელები, ხომ, რომ იყოს ხელმისაწვდომი მათთვის. აი, მერიას თუ აქვს რაიმე ხელშეწყობა ამ ჰოსტელებისთვის, დათმობა თუ აქვს რაღაცები, რომ მათ ფუნქციონირონ ტურიზმისთვის, ანუ მისაღებ ფასებში, ასე რომ ვთქვათ. იყოს უფრო განვითარებული ეს სფერო. რაც ეკონომიკაზე ასე აისახება ჩემს აზრით. კი ბატონო, ჩვენ ცხადია მიმოსალმებით ნებისმიერ სფეროში და მათ შორის ტურიზმის სფეროში ინვესტიციების ჩადებას დამატებით, ასე ვთქვათ, ტურისტული ობიექტების მშენებლობისათვის თუ მოწყობისათვის. რაც შეეხება სპეციალურ შემოთავაზებებს, ცხადია მათ ჭირდება ჩვენგან ან ვთქვათ კონკრეტული საკუთრება შენობის სახით, ან მიწის ნაკვეთი თუ თვითმმართველობიდან ამის ვთქვათ საჭიროება მათ აქვთ. ჩვენ მაქსიმალურად მოკლედ დროში უზრუნველყოთ მათთვის აღნიშნული ვთქვათ ობიექტების კანონის ფორმით, კანონის დაცვით ცხადია პრივატიზებას და ასევე სამშენებლო თუ სხვა ნებართვების მიცემას მათ მემხედველობაში მაქვს ის ნებართვები, რომელიც თვითმმართველობის კომპეტენციაში შედის. რაც შეეხება მასტიმულირებელ ღონისძიებებს ტურიზმის სფეროს განვითარებისათვის, თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2017 წლისათვის ქალაქში იგეგმება 20 წლამდელთა რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი, ასევე 2017 წლისათვის იგეგმება ვთქვათ ხელბურთის ევროპის ჩემპიონატი. ეს და მსგავსი ღონისძიებების ქალაქში მოწყობა არის მნიშვნელოვანი ხერხემწყობი ფაქტორი იმისათვის, რომ ტურისტები იქნენ შემოდინებული, შესაბამისად მეტი ტურისტული ობიექტი, ტურისტული ინფრასტრუქტურის ობიექტი, მათ შორის სასტუმრო თუ სასკვების ობიექტები, ვთქვათ, იქნეს შექმნილი და გახსნილი. ჩვენ ამისათვის ყველა ინფრასტრუქტურის მოწყობას უზრუნველყოფთ, რომელიც აუცილებელია მსგავსი ღონისძიებების ჩატარებისათვის. მემხედველობაში მაქვს იგივე სპორტული სპორტის სასახლე იქნება ეს თუ სპორტული მოედნები, რომელიც ასე ვთქვათ, ჭირდება ამ მსგავს ღონისძიებებს და ცხადია ყველა ამ პროექტის განხორციელება დამატებით სტიმულს მისცემს ბიზნესს, რომ მათაც საკუთარ კერძო საკუთრების სახით მოაწყონ მსგავსი ობიექტები და ასე ვთქვათ, განვითარდნენ ასე ვთქვათ ისინი. მადლობა. დიდი მადლობა. დიახ. მოგესალმებით, ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია ლევან ყრეშიც. დიახ. ჩემი შეკითხვა ეხება ქალაქის მესვეურთა ხედვას, ზოგადად ინვესტიციის მოზიდვის კუთხით, რა სტრატეგია არსებობს და იგეგმება თუ არა ფართომასშტაბიანი პრივატიზაცია ქალაქში აი ამ კუთხით.
და კიდევ ერთი კითხვა მიქნება აქვე, მეორე, რომელიც ლოგიკურად არის კავშირში ზემოთხულთან. Რამდენად ეფექტურად მიგაჩნიათ თქვენ მუნიციპალური საწარმოების არსებობა და ქალაქის საკუთრებაში არსებული ბიზნეს სუბიექტების ყოფქონა და არსებობს ასეთი მოარული ინფორმაცია, რომელიც ნაწილობრივაგეთ მედიაში გაჟღერდა, რომ არის ინიციატივები დაფუძნეს მუნიციპალური საწარმოები იგივე ტრანსპორტის სფეროში, პარკირების სფეროში და ასე შემდეგ. Როგორია ქალაქის ხელმძღვანელობის ხედვა ამ კუთხით და უშუალოდ სამსახურის პოზიცია ამასთან დაკავშირებით? მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა ლევან, საკმაოდ ეს თქვა წვავე კითხვისთვის. მე შევეცდები, რომ ასე ვთქვათ, რომ ასე გავცე პასუხი. რაც შეეხება ინვესტიციების მოზიდვას, არაერთხელ აღვნიშნე, ეს არის ჩვენთვის შეიძლება ითქვას ნომერი პირველი პრიორიტეტი და ჩვენი სტრატეგია ამ მიმართულებით არის შემდეგი: მაქსიმალურად ქალაქის ეკონომიკური პოტენციალის შესახებ უზრუნველყოთ, ვთქვათ, ინფორმაციების მოძიება, მათ საფუძველზე კონკრეტული ბიზნეს შეთავაზებების მომზადება და მიწოდება ბიზნეს პოტენციური ინვესტორებისათვის, მიწოდება სხვადასხვა არხებით, სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებებით. მე ხელმძღვანელობაში მაქვს ჩვენი საელჩოები ქვეყნის გარეთ, ჩვენი დიასპორები, ჩვენი დამეგობრებული ქალაქები, საერთაშორისო ბიზნეს ფორუმები, რომლებიც იმართება და ასე შემდეგ. ყველა არხი ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ მათთან დასაკავშირებლად და რაც მთავარია, მათ უნდა მივაწოდოთ კომპეტენტურად დამუშავებული კონკრეტული ბიზნეს წინააღმდეგები, რომლებიც მათ გაუადვილებს გადაწყვეტილების მიღებას ჩვენს ქალაქში ინვესტირებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მუნიციპალურ საპრივატიზაციო ობიექტებს, მე ჩემი პირადი მოსაზრებაა და ზოგადად თვითმმართველობისაც, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოთ იმ ქონების გასხვისება, რომელიც ქალაქს არ ჭირდება საკუთარი უფლებამოსილების განხორციელებისათვის. ერთის მხრივ, ამით ჩვენ ხელ შეუწყოთ ბიზნესის განვითარებას და მეორეს მხრივ ხელ შეუწყობთ პირდაპირ ფორმით ადგილობრივ ბიუჯეტში დამატებითი ფინანსური რესურსების მობილიზებას. მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ წლის დასაწყისში საკრებულოს მიერ დამტკიცებული არის საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხა, გეგმა, მარტივად თქვა ჩამონათვალი, საკმაოდ ფართომასშტაბიანი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ჩვენ მუდმივად, ასე ვთქვათ, ვიხილავთ, ვაანალიზებთ სხვადასხვა ქალაქში არსებულ სხვადასხვა ობიექტების თქვათ გასხვისების საკითხს, იმისათვის, რომ ამ ობიექტებზე თუ ისინი ქალაქის არ ჭირდება საკუთარი ქალაქის თვითმმართველობას არ ჭირდება საკუთარი კომპეტენციების განხორციელებისათვის, მასზე მაქსიმალურად იქნეს, ისინი მაქსიმალურად იქნეს დატვირთული ბიზნეს ობიექტებით და მაქსიმალურად მათზე, ასე ვთქვათ, ახალი საწარმოები შეიქმნას და ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნას. რაც შეეხება მუნიციპალურ საწარმოებს, ამას დაკავშირებით მე შემიძლია გითხრა ჩემი პირადი მოსაზრება, რომ ამ კუთხით საკმაოდ, ასე ვთქვათ, ჩვენი, ასე ვთქვათ, არსებული სკოთ მუნიციპალური საწარმოების ბაზა საკმაოდ კარგად სიღრმისეულად გასაანალიზებელია. ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ, რომელი მათგანი ჭირდება ქალაქს საკუთარი კომპეტენციებისათვის, საკუთარი უფლებამოსილების განხორციელებისათვის და ამ შემთხვევაში პირადად ჩემი მიდგომა არის მაქსიმალურად ლიბერალური, რომ თუ მუნიციპალური საწარმოები არ ჭირდება ქალაქს საკუთარი უფლებამოსილების პირდაპირ ფორმით განხორციელებისათვის, მაქსიმალურად ჩვენ თავი უნდა შევიკავოთ, ასე ვთქვათ, ბიზნესთან ასეთ პირდაპირ ურთიერთობისაგან. მე მხედველობაში მაქვს მუნიციპალური საწარმოების ქონისაგან და ასეთ კი მათი გასხვისება შეიძლება, ისე რომ მომსახურების ხარისხი, მათ მიერ გასაწევი მომსახურების ხარისხი იქნეს შენარჩუნებული მინიმუმ არსებულ დონეზე, მაინც ჩვენ თავი უნდა შევიკავოთ მუნიციპალური საწარმოების შექმნისაგან. რაც შეეხება იგივე ტრანსპორტსა და იგივე, ასე ვთქვათ, პარკირებას, თქვენ მოგეხსენებათ, რომ პარკირებაზე, პარკირების ადგილების იჯარით გაცემაზე სამჯერ გამოცხადდა აუქციონი, ასე ვთქვათ, ელექტრონული ფორმით, სამჯერ გამოცხადდა სწორედ იმიტომ, რომ, ასე ვთქვათ, როგორმე კერძო ბიზნესი დაინტერესებულიყო, ვინმე შემოსულიყო აუქციონზე და აიღო აღნიშნული სფერო იჯარით. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ქონდა საკმაოდ რეალისტური გათვლები, თუმცა სამწუხაროდ კერძო ბიზნესი აღნიშნული სფეროთი არ დაინტერესდა. თქვენ ახსენეთ, რომ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მუნიციპალური საწარმო შეიქმნა ამ მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ ეს არის აქ უკანასკნელი გამოსავალი, ასე ვთქვათ, თუ კერძო ბიზნესი აღნიშნული სფეროთი არ დაინტერესდება, ჩვენ უბრალოდ იძულებული ვიქნებით
მიხედვით აღნიშნული სფეროს მოწესრიგების მიზნით მხოლოდ და მხოლოდ შექმნათ მუნიციპალური საწარმო. თუმცა კიდევ ამ ეტაპზეც მე მინდა ქალაქის ხელმძღვანელობის პოზიცია გავაჟღერო, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ვცდილობთ, რომ იქნებ კერძო სტრუქტურა, კერძო ბიზნესი დაინტერესდეს აღნიშნული სფეროთი, განვიხილოთ მათი ნებისმიერი შემოთავაზება და ვთქვათ, კერძო სექტორში გადავიყვანოთ აღნიშნული სფეროც. კიდევ ერთხელ ვიძახი, მე არ ვარ მომხრე, რომ ქალაქის თვითმმართველობამ უშუალოდ თავად აწარმოოს, ვთქვათ, ბიზნესი თვითონ დააფუძნოს მუნიციპალური საწარმოები. რაც შეეხება ტრანსპორტს, ტრანსპორტში თქვენ მოგესწრებათ, რომ შეგეკითხებით, თუ შეიძლება კერძო ბიზნესის ესე იგი ნაკლებად დაინტერესება, უბრალოდ საერთოდ არ დაინტერესებულა თქვენ აღნიშნეთ რამ განაპირობა ხომ ვერ იტყვით, იმიტომ რომ ასევე ჟღერდებოდა ინფორმაციები, რომ იყო ის იქი ისეთი პირობები ჩადებული, რომ სწორედ აქედან გამომდინარე ვერ დაინტერესდებოდა. თუ შეიძლება, რადგანაც ეს ინფორმაცია კულუარულად გაჟღერდა, რადგანაც დღეს ამ საკითხზე მოგვიწია საუბარი. კი ბატონო, мама აი გაკო ორი რამ. ერთი რომ პირობა იყო ჩადებული, რომ ყოველწლიურად საიჯარო გადასახადის სახით ქალაქის ბიუჯეტში მასთან შემოეტანა 660,000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო შესაძლებელი და თუ ნებისმიერ დაინტერესებულთან თქვენ თუ დროის საშუალება გვაქვს, მე შემიძლია კონკრეტული ციფრებიდან გამომდინარე დავასაბუთოთ, თუ რატომ იყო ეს რეალისტური. ძალიან მოკლედ და გაქვთ საშუალება. კი ბატონო, ქალაქში დაახლოებით არის სხვადასხვა დათვლით 40-დან 45,000-მდე მანქანა. თუ ისინი თითეული მათგანი 30 ლარს მაინც გადაიხდიდნენ, არ გადაიხდის ყველა, გადაიხდის მათი ნახევარი მაინც. თუ 20,000 მანქანა მაინც წელიწადში 30 ლარს გადაიხდიდა, ცხადია 600,000 ლარი შემოსავალი მხოლოდ აქედან იქნებოდა. პლუს ამას ემატება ასევე ქალაქში, ვთქვათ, მეზობელი რაიონებიდან, მიმდებარე რაიონებიდან და მუნიციპალიტეტიდან შემოსული მანქანების რაოდენობა, რომლებიც ასევე ცხადია პარკირების მოსაკრებებს გადაიხდნენ. მაგალითად, მე პირადად და შესაბამისად ჩემი მანქანა რეგისტრირებულია ქუთაისში, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში პარკირების მოსაკრებებს მიხდი თბილისშიც, როცა იქ მიწევს, ვთქვათ, მანქანის გზავრობა, ესეთები ქუთაის შემთხვევაში გვექნებოდა. პლუს ამას ჩვენ ქონდა გამოყოფილი პარკირების სპეციალური ადგილები, რაც ითვალისწინებს იმას, რომ თითოეულ, მაგალითად, ტაქს ყოველდღიურად პარკირებისათვის 1 ლარი უნდა გადაიხადა. ანუ დაახლოებით ამ სფეროში ჩვენი ძალიან უხეში გათვლებით 1,200,000 ლარამდე, ვთქვათ, სხვა შემოსავალი ექნებოდა იმ კერძო ბიზნესს, რომელიც ამ სფეროთი დაინტერესდებოდა, მას ხადია 660,000 ამ თანხიდან, ამ დაახლოებით შემოსავლის ნახევარი ბიუჯეტში უნდა გადაიხადა. ჩვენი გათვლა იყო დაფუძნებული სწორედ ამაზე. უბრალოდ იყო ის, რომ სფერო ვერ იქნებოდა მომგებიანი უახლოესი ერთი წლის განმავლობაში, როცა მას ჭირდებოდა კაპიტალური ხარჯების გაწევა ადგილების დახაზვისათვის, თუ სხვა მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისათვის, მაგრამ ამის საპირწონედ ჩვენ ნებართვას ვიძლეოდით 10 წლის განმავლობაში, თუ ეს ბიზნესი და ვერ იქნებოდა ბუნებრივია პირველი წელს მომგებიანი, დანარჩენი 9 წლის განმავლობაში ის გახდებოდა მომგებიანი. არ ვიცი, ვთქვათ, რატო მას, ვთქვათ, არ გამოიწვია ამან დაინტერესება, თუმცა მე შემიძლია დღეს განვაცხადო, რომ ჩვენ მზად ვართ, თუ დაინტერესდება იქნება კონკრეტული ბიზნესების მხრიდან პირობები მათთანაც გავიაროთ, თუ რა არის, ასე ვთქვათ, მათთვის, ასე ვთქვათ, არასაინტერესო ან მიუღებელი და თუ ეს არაზარალებს ქალაქის ინტერესებს, განვიხილოთ მათთანაც მათ ამის ცვლილება. კიდევ ერთხელ ვიძახი მე, რომ ჩვენთვის ამ სფეროში მუნიციპალური საწარმოს შექმნა არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ბოლო გამოსავალი. თუ სხვა გამოსავალი არ იქნა, თუ კერძო ბიზნესის სფეროთი არ დაინტერესდა, მაშინ უბრალოდ ჩვენ იძულებული ვიქნებით აღნიშნული სფეროს მოწესრიგებისათვის მუნიციპალური საწარმო დავაარსოთ, რასაც მე პირადად ქალაქის ხელმძღვანელობამ ამდენად არ მივესალმა. გასაგებია, რამდენად დაგაკმაყოფილოთ ბატონ ბატას პასუხმა. კი ბატონო, ბატონ ბატა, თქვენ საუბრობდით ტურისტების შემოდინების შესახებ, გადაცემის როგორც პირველ ბლოკში, ასევე მეორე ბლოკის მსვლელობის დროს და ასევე თქვით, თუ კი გვექნება დრო ციფრების შესახებ ვიტყვიო, რამდენად გაიზარდა ან კი ბატონო, იქნა დაუშვათ პირიქით ნაკლები შემოდინება, თუ შეიძლება სტატისტიკის შესახებ. კი ბატონო, სტატისტიკის შესახებაც მოგახსენეთ, მე ვთქვათ, საკითხში რო სინათლე იქნას ბოლომდე შეტანილი, მინდა ვთქვა, რომ ზუსტი რაოდენობის განსაზღვრა, თუ რა რაოდენობის ტურისტები შემოდის ქალაქში, არის პრობლემური. მინდა გითხრათ, რომ ეს არის პრობლემური არამხოლოდ ქუთაისთვის და არამხოლოდ საქართველოს სხვა ქალაქებისთვის, საერთაშორისო დონეზეც კი, ქალაქების დონეზე ტურიზმის
სტატისტიკის, ვთქვათ, ზუსტად ჩამოყალიბება უაღრესად რთულია. მე დღეს ამ დღეებში მქონდა ამის შესახებ საუბარ ჩვენს პოლონელ კოლეგებთან, რომლებიც როგორც გითხარით, ქალაქში სტუმრად ყოფს და ისინიც მათაც ანალოგიური პრობლემა აქვს. ამიტომ რომ ვთქვათ, უზუსტო გაგვეპაროს, მე ვასახელებ ჩემს სტატისტიკურ მაჩვენებლებს, მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რა რაოდენობის ტურისტებიც იქნა შემოსული ჩვენ საინფორმაციო ცენტრში, სადაც ხდება მათი აღრიცხვა აბსოლუტურად 100%-იანი სიზუსტით ქვეყნის დასახელებით და ასე ტურისტის მოძრაობის მიზეზი და ასე შემდეგ დაშვთან, რომ ყველა ინფორმაცია პრაქტიკულად სრულად გვაქვს იქ. სწორედ მათი მონაცემით, ანუ ჩვენს ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში შემოსულ ტურისტთა რაოდენობიდან გამომდინარე, მინდა ვთქვა, რომ მიმდინარე წლის 6 თვეში, წინა წლის 6 თვესთან შედარებით, დაახლოებით 40%-ით არის ტურისტების რაოდენობა გაზრდილი. მინდა ხაზი გაუსვა, რომ აღნიშნული ზრდა ძირითადად მოდის სწორედ მე ივნის გასული ივნისის თვეზე, პირველი ხუთი თვის მონაცემით კი ზრდა იყო მხოლოდ 17%. არც იმას დავმალავ, ცხადია, რომ ჩვენ გვქონდა თვეები, როცა ტურისტების ვთქვათ, უახლეს პირველი 6 თვის მანძილზე ერთი თვე თებერვლის თვე, როცა ტურისტების რაოდენობა წინა წლის თებერვლის თვესთან შედარებით შემცირებულიც კი იყო, თუ იმის გამო ჩვენი ანალიზით, რომ თებერვლის თვე იყო საკმაოდ ცუდი ამინდები დატვირთული და პირდაპირ ამინდების, ასე ვთქვათ, ამინდები პირდაპირ ახდენს გავლენას ტურისტების შემოდინებაზე უშუალოდ ქალაქში. საერთო მაჩვენებლებით კი, როგორც გითხარით, 6 თვის მაჩვენებლებით აბსოლუტურ სიზუსტით ქვეყნების მიხედვით შემიძლია, თუ იმეს დააინტერესებს ანალიზი და კონკრეტული ციფრები მივაწოდო, 40%-ით არის გაზრდილი ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში შემოსული ტურისტების რაოდენობა და მე იმედი მაქვს, რომ ეს ტენდენცია შენარჩუნებული იქნება. ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის, რომ უდმივად იზრდება აეროპორტში, ვთქვათ, პირდაპირ რეისების რაოდენობა და ეს პირდაპირ პროპორციულად აისახება ქვეყანაში და მათ შორის ქუთაისში ტურისტების შემოსული ტურისტების რაოდენობას. მაგრამ ბატონო, როგორც საუბრობენ, ყველაზე მეტი შემოდინება მაინც ხდება უკრაინიდან, ხომ? მინდა გითხრათ, რომ პირველ ასე ხუთეულში არიან ისეთი ქვეყნები, როგორიცაა მაგალითად პოლონეთი, როგორიც არის უკრაინა, ისრაელი, რუსეთი. ეს არის ის ძირითადი ქვეყნები, თუმცა ყავს ასევე საკმაო რაოდენობა გერმანიის, ჩეხეთის და სხვა ქვეყნების წარმომადგენლები ტურისტებში. და მინდა ვთქვათ, ასევე არ მინდა გამომჩეს ლიტვა, რომელიც საკმაოდ რაოდენობის ტურისტები შემოდიან. ანუ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ყველაზე მეტი რაოდენობის ტურისტები ქალაქში შემოდის იმ ქვეყნებიდან და იმ კონკრეტული ქალაქებიდან, სადაც ჩვენ გვაქვს პირდაპირი ავიარეისები. იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ, რომ ის ავიარეისები, რომელიც ქუთაის აეროპორტიდან ხორციელდება, საკმაოდ იაფი არის ტურისტებისათვის და ასევე კომფორტული აი ერთი მიმართულებით გზავრობა. ბატონ ბატა, ჩვენ დღეს არ ვისაუბრია და აუდიტორიიდანაც არ გაშღერებულა შეკითხვა გარევაჭრობის ნებართვებთან დაკავშირებით. აი ამ კუთხით თუ შეგვიძლია? კი ბატონო, ნუ ჩვენი ვთქვათ, ქონების განყოფილებები უშუალოდ მუშაობენ ქონებთან მიმართებაში, მათ შორის არის იგივე გარევაჭრობის ნებართვების გაცემა, შესაბამის სამსახურებთან ერთად ცხადია, იგივე საკუთრების მოწმობების გაცემა, როგორც ვთქვათ, პირად საკუთრებაზე მემხედველობაში მაქვს საბინაო ფონდში არსებულ ბინებთან მიმართებაში, ასევე ვთქვათ, პრივატიზაციის პროცესის განხორციელება და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ძალიან აქტიურად მუშაობს ჩემი სამსახური და ქონების განყოფილება, გახლავთ ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ქალაქის ტერიტორიაზე არსებული ქონებები დავარეგისტროთ ქალაქის საკუთრებაში. დღემდე ბევრი ქონება გვაქვს ქალაქის ტერიტორიაზე, რომელიც სამწუხაროდ არც ქალაქის და არც ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენციაში არ შედის. გასული წლის ბოლოდან სამსახურმა დაიწყო აქტიური მუშაობა ამ მიმართულებაზე და შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით 22 ჰექტარი მიწა, საკმაოდ დიდი ფართობით ჩვენი ქალაქის პირობებში არის დარეგისტრირებული, ან უახლოესი 2-3 კვირის განმავლობაში იქნება დარეგისტრირებული ქალაქის საკუთრებაში. ტექნიკური პროცედურები მიმდინარეობს, უპრეცედენტო რაოდენობა გახლავთ. ეს 230 ნაკვეთი არის მთლიანად, რომელიც უახლოეს მომავალში ან უკვე დარეგისტრირებული, ან უახლოესი 2-3 კვირის მანძილზე იქნება დარეგისტრირებული ქალაქის საკუთრებაში და ცხადია, ის იქნება გამოყენებული ქალაქის მიზნებიდან გამომდინარე, მათ შორის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, აქტივობების სტიმულირების მიზნით.
გასაგებია კონკრეტულად გარემაჭრობის ნებართვაზე მაინც არ იყო პასუხი გასაგებია. რა შეიძლება გარემაჭრობის ნებართვას მე შემიძლია გითხრათ რომ 47 ასეთი ნებართვა იქნა გაცემული ჩვენი სამსახურის მიერ შესაბამის თანამშრომლებთან თანამშრომლობით პირველი 6 თვის განმავლობაში ეს შეიძლება ვთქვათ მცირე სავაჭრო ან დახლის ან სხვადასხვა აპარატის ან მაგალითად სანაყინე მაცივრის განთავსებას ქალაქის სხვადასხვა უბნებში და როგორც ამახინჯებს ქალაქის ერთსახეს და ტურისტებისთვის იქნება მისაღები და არქიტექტურის საზედამხედველოს სამსახური მისი კომპეტენციის ფარგლებში უზრუნველყოფს შესაბამის ნახაზების მომზადებას რომელიც ხადია არ უნდა ამახინჯებდეს ქალაქის ერთსახეს და როგორც უკვე აღნიშნე 47 ასეთი ნებართვა იქნა გაცემული გასული 6 თვის განმავლობაში გასაგები აუდიტორიიდან თუ არის შეკითხვა, შეგვიძლია ერთი შეკითხვა დავსვათ, თუ არა მაშინ განვაგრძობთ. კი ბატონო, მონისეთ, დიახ. დიახ. როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისი 8 საათის შემდეგ, საღამოს 8 საათის შემდეგ თითქოს მკვდარი ქალაქი ხდება და თუ აქვს ქალაქის მართველ გუნდს რამე გეგმა ამ პრობლემის მოსაგვარებლად და თუ შეგვიძლია თუ ამ გეგმის არსებობის შემთხვევაში თუ შეგვიძლია გითხრათ. დიდი მადლობა შეკითხვა რომელიც აწუხებს ყველა ქუთაისელს და განსაკუთრებით ახალგაზრდებს. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. მე საკუთარას თქვა საკუთარი თავიდან გამომდინარეც მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ სტუდენტობის დროიდან მოყოლებული მე პირადად ამ პრობლემას თანათლი ვხედავდი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც აი პრობლემას განაპირობებს, როდესაც თქვენ ახლა საუბრობთ, და მე თანხმებით არის ის, რომ სამწუხაროდ ქალაქში საღამო საათებში ტრანსპორტისას თქვათ მოძრაობა უკვე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა პრაქტიკულად ნაკლებ ინტენსიური ხდება პირდაპირ ვთქვათ და ვაღიარებთ რომ ვერ მუშაობს გამართულად თუმცა ამ მიმართულებით და ჩვენ ვთქვათ შესაბამის ღონისძიებებს გეგმავთ უპირველეს ყოვლისა ჩვენ უახლოეს მომავალში ქალაქის თვითმმართველობა გეგმავს რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის შესაბამის გრაფიკში მუშაობისათვის GPS სისტემის მეშვეობით მათი კონტროლის მექანიზმი შემოიღოს თითოეულ სატრანსპორტო საშუალებას საზოგადოებრივი ტრანსპორტი ხადია ეკნება ვთქვათ GPS გადამცემი რომელიცაც გაკონტროლდება ძალიან მარტივად ხა ფიზიკ კულად, როცა სულ რამდენიმე ადამიანი მუშაობს შესაბამის განყოფილებაში, ძალიან ძნელია მის კონტროლი და GPS სისტემის გამოყენებით პრაქტიკულად ჩვენ შევძლებთ იმას, რომ შესაბამის გრაფიკით საღამოს საათებში ყველა სატრანსპორტო ხაზზე, ვთქვათ, სატრანსპორტო საშუალებებმა შეუფერხებლად იმუშაოთ და თუნდაც ქალაქის ცენტრიდან გარეუბნებამდე თუ სხვადასხვა ტერიტორიული ერთეულებამდე მოსახლეობას ღამის საათებში ცხადია შესაბამის გრაფიკით გადაადგილების საშუალება არ ქონდეს. მე მესმის რომ ეს არ იქნება ბუნებრივია მხოლოდ საკმარისი და მთელი რიგი სხვა პროექტებიც არის ამ მიმართულებით დასაგეგმი. მე სიამოვნებით მივიღებ ნებისმიერ ვთქვათ იდეას ამ მიმართულებით და ისევე როგორც სხვა მიმართულებით მათ შორის თქვენგანა ნებისმიერი მოქალაქისაგან. დიდი მადლობა. ბატონ ბატა, აი დღეს შედგა კომუნიკაცია საზოგადოების წარმომადგენლებსა და თქვენ შორის, ასევე მოისმინეთ ტელემაყურებლების მოსაზრებები და იქ არ იყო დასმული კონკრეტული შეკითხვები, ეს იყო მოსაზრებები. საინტერესოა თქვენი აზრი. თქვენ რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ მსგავსი შეხვედრები? თქვენ რა მოგიტანათ დღევანდელმა შეხვედრამ? რა დაგანახათ? აი საზოგადოების აზრიდან გამომდინარე ახალგაზრდების, სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლების. და რა იქნება თქვენს მიერ გათვალისწინებული, რა თქმა უნდა ეს არის უმთავრესი. კი ბატონო, მოგახსენეთ პირველ რიგში მე ძალიან მიხარია რომ ახალგაზრდებმა განსაკუთრებით საკმაოდ მაღალი აქტიურობა გამოიჩინეს და ერთ ჯერზეც კი ვერ დავატიეთ სტუდიაში ყველა ერთდროულად, ამიტომ მათი ვთქვათ ორ ბლოკში გადანაწილება მოგვიწია. მე ძალიან მიხარია რომ ისინი ასეთი აქტიურები არიან და მათ შესაძლოა საღი და ხალასი იდეები აქვთ. ჩვენ მე პირადად და ზოგადად თვითმმართველობა ყოველთვის მზად იქნება რომ ეს იდეები მათგან მიიღოს. და ცხადია აქ ჩვენ სიღრმისეულად ყველა პრობლემებზე ვერ ჩემი მხრიდან და ვერც მათი მხრიდან საუბარი ვერ იქნებოდა, თუმცა ჩვენ სამუშაო გარემოში შეგვიძლია რომ ეს დისკუსია, დიალოგი, საკითხების განხილვა გავაგრძელოთ. ჩვენ ჩემი სამსახური ზოგადად თვითმმართველობა ამისათვის ცხადია მზად არის და მივესალმებით კიდევაც მსგავს ფორმატში დიალოგის განხორციელებას. აქაც მე საინტერესო მოსაზრებები მოვისმინე მათი მხრიდან და იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ რომ სამუშაო ფორმატში შემდგომში კიდევ უფრო მეტ საინტერესო მოსაზრებებს მოვისმენ აქ არსებული და კიდევ სხვა არაერთი ახალგაზრდისაგან თუ ნებისმიერი სხვა ასაკის ადამიანისაგან.
ძალიან კარგი საფუძველი ჩაეყარა დღევანდელი შეხვედრიდან გამომდინარე კიდევ ერთ სასიკეთო საქმეს, რასაც ამომავლოდ აუცილებლად გაგრძელება უნდა მოყვეს და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი როლი უნდა შეასრულოს, რა თქმა უნდა, მედიამაც, თუ კი რაიმე წინააღმდეგობები იქნა თქვენს მიმართ, ანუ თუ რაიმე წინააღმდეგობა შეგხვდათ თქვენ, იმიტომ რომ ბატონმა პატამ არაერთხელ გააჟღერა, რომ წინადადებებს ისინი მიიღებენ კონკრეტულად მისი სამსახური და შემდეგ იქნება საჯაროდ განხილული. ძალიან დიდი მადლობა, მე სტუდენტები კიდევ ერთხელ მინდა გამოვყო, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, რომლებიც ყოველთვის არიან აქტიურები და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი გადაცემის მესამე ბლოკის სტუმრები გახლდათ ეკალეჟავა, ბაია ქაჯაია, ასევე ონისე ქვაჩაკიძე, ირაკლი მამაგეიშვილი და ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის იმერეთის წარმომადგენლობა ლევან ოყრაშიძე. ძალიან დიდი მადლობა და ბატონ პატა, კიდევ ერთი წინადადება, რომელიც გადაცემის მეორე ბლოკში გააჟღერა, ვარლამ კინწურავშვილმა, ეს ასევე აგაგწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და მე მინდა ისიც აღვნიშნო, რომ შესვენების დროს, როდესაც ჩვენ ჰქონდა სარეკლამო ჭრა, ის მოვიდა ჩემთან და კიდევ ერთხელ მთხოვა აი ამ საკითხის გაჟღერება, რომ მოხალისეებად სტუდენტები აუცილებლად წამოვლენ, თქვენს გვერდით დადგებიან, თუ კი დაუშვათ კონკრეტული საკითხი აღნიშნა მან, მიწისქვეშა გადასასვლელების მოწესრიგება მოხდება, თუნდაც მაშინ, როდესაც ჩვენ პრეტენზია გვაქვს, რომ ასოცირების ხელშეკრულების შემდგომ სტანდარტები დავაკმაყოფილოთ და ასევე მივიღოთ რაც შეიძლება მეტი ნაკადი სტუდენტებისა და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, ალბათ როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის, დაცულები იყონ, თუნდაც ან სუფთად გაიარონ იმიწისქვეშა გადასასვლელებში, რომელიც დღესდღეობით სამწუხაროდ მოწესრიგებული არ არის. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო ინიციატივა არის, თქვენ ძალიან კარგად მოგახსენებათ, რომ არა ერთი მსგავსი აქცია მოხალაქეთა ჩართულობის თვითმმართველობის მიერ განხორციელდა და ეს გაჟღერდა ხოლმე სამსახურების მიერ ის კომპეტენციებშიც ეს შედის. მე დარწმუნებული ვარ, არა ერთი კიდე მომავალში დაიგეგმება და განხორციელდება და მივესალმები მათ ჩართულობას ამ აქციებში. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა. მე მესმის, რომ საკმაოდ რთული იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა, ინტერესი იყო ძალიან მაღალი თვითონ აუდიტორიის, ამიტომ ჩვენ დღეს სატელეფონო ჯართვები პირდაპირ ეთერში არ გქონდა, მხოლოდ ამის ამო, იმიტომ რომ თქვენ თავად დაინახეთ, რომ გადაცემის ორივე ბლოკში ახალი სახეები იყო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ტელემაყურებლებს და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ, რომელმაც საკმაოდ საინტერესო თისაუბრა მთელი სამი ბლოკის მანძილზე, ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის კონების მართვის სამსახურის უფროსი პაატა კლდიაშვილი. მე ამ ფორმატით მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.